დილა მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ 8 ნოემბრის პარასკევ-დილიდან BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად ტელევიზორზე. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა საქართველოს ეკონომიკის ზრდის პროგნოზი შეუნარჩუნა. ახალი ნოემბრის ანგარიშის მიხედვით 2019 წლის საქართველოს ეკონომიკა 4,9%-ით, 2020 წელს კი 4,9%-ით გაიზრდება. თიბისი კაპიტალის ინფორმაციით მესამე კვარტალში ბინების გაყიდვები 12%-ით შემცირდა. თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების განახლებულ კვლევაში აღნიშნულია, რომ 2018 წლის მესამე კვარტალთან შედარებით რეალიზებული ბინების რაოდენობა 11,9%-ით შემცირდა და ჯამური ფართი 11,4%-ით არის დაკლებული. ჯორჯია კაპიტალი უძრავი ქონების ახალ ჰოლდინგს ქმნის, რომელსაც ირაკლი ბურდილაძე უხელმძღვანელებს. ახალი ჰოლდინგის სახელწოდება ჯორჯია რეალ ესტეიტ ჰოლდინგია, რომელიც თავის თავში გააერთიანებს როგორც M-კვადრატი ჯგუფს, რომლის შემადგენლობაში იქნება M-კვადრატი და სამშენებლო კომპანია BK Construction-ი, ასევე სასტუმროებისა და კომერციული ქონების ბიზნესის მიმართულება, რომელიც ბაზარზე ამბერ გრუპის სახელით იპოზიციონირებს. კიდევ ერთი პორტი და ამერიკელების ინტერესი მისდამე. ამერიკელმა კონგრესმენებმა ბათუმის პორტში მიმდინარე კარბამიდის ტერმინალის მშენებლობა დაათვალიერეს, რომელიც პირდაპირ ამერიკული ინვესტიციით ხორციელდება. კონგრესმენებმა პორტის პოტენციალის შესახებ მოისმინეს ინფორმაცია და აქცენტი მაინც ამერიკული ინვესტიციის მნიშვნელობაზე გაკეთდა. ნარჩენების მართვის კოდექსი სრულად არ ამოქმედდება. გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტმა მხარი ნარჩენების მართვის კოდექსით განსაზღვრული ზოგიერთი ვალდებულების გადავადებას დაუჭირა. ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 10 თვის მონაცემებით წინა წელთან შედარებით 73%-ით მეტი ფინანსური რესურსი აითვისა. 10 თვის შედეგებით რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ქვეყნის მასშტაბით ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას 1,480,100,000 ლარი მოახმარა. მთავრობა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების პროგრამას აახლებს, რისი საჭიროებაც როგორც ლევან დავითაშვილი განმარტავს, რეგიონებში გამართული შეხვედრების ეს გამოიკვეთა და მისივე განცხადებით გარკვეული მოდიფიკაციები პროგრამის ბენეფიციარებს სარგებლოს გაუზრდის. გარდა ბანკში ენერგეტიკული კორპორაცია თბილისის 200-მდე თანამშრომელი გაიფიცა და ისინი ხელფასების 50%-ით გაზრდას ითხოვენ. მათი განცხადებით თბილისის ადმინისტრაციასთან მოლაპარაკებები ჯერ კიდევ მაისში მიმდინარეობდა. მაშინ მათ დაპირება მიიღეს, რომ ხელფასის სექტემბრიდან გაზრდა მოხდებოდა, თუმცა პირობა არ შესრულდა. თბილისის რეზერვის რეჟიმშია გადასული, თანამშრომლების სამსახურში დაბრუნებას მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე არ აპირებენ. საერთაშორისო საავტო ფონდმა კი 2019 წლის ბოლოსთვის ევროზონის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა. საავტო ფონდის მიმოხილვის მიხედვით ევროზონაში მთლიანი შიდა პროდუქტი 1,2%-ით გაიზრდება. 2018 წელს ზრდა 1,9% იყო. მანამდე არსებული პროგნოზით ევროზონაში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 1,3% უნდა ყოფილიყო. დილა მშვიდობის ყველას. დანტეს სპინოტის ფილმის Now is Everything ტრეილერი გამოქვეყნდა, სადაც ქართველი მსახიობი ირაკლი კვირიკაძე ჰოლივუდის ლეგენდარულ მსახიობთან ენტონი ჰოპკინსთან ერთად თამაშობს. ფილმი ახალგაზრდა ფოტოგრაფ ნიკოლას იარნაძე მოგვითხრობს, რომლის როლსაც ქართველი მსახიობი ასრულებს. ის უმცროსი ძმის გარდაცვალების გამო განადგურებულია, მისი შეყვარებულის მატილდას იდუმალი გაუჩინარების შემდეგ კი მოგზაურობას იწყებს და საინტერესო თავგადასავალი აქედან იწყება. ფილმის გადაღებები 2018 წელს დაიწყო. სხვა შორის ირაკლისთან ერთად ამ ფილმში ასევე მონაწილეობენ ჯეკ ნიკოლსონის და სტინგის შვილები და ალენ დელონის შვილიშვილი. კოსტიუმების დიზაინზე კი ოსკარის ორგზის გამარჯვებულმა კოლინ ეტვუდმა იმუშავა. ცნობისთვის ფილმზე ასევე ქართველი მხატვარი ლაშა ზამბახიძე იყო დაკავებული. ჯეკ ნიკოლსონის და სტინგის შვილები და ალენ დელონის შვილიშვილები მაგარი ამბავია, მაგრამ ირაკლი კვირიკაძეც არ უჩივის ოჯახობას, ბებიებს, ბაბუებს, დამშობლებს, წარმატებები ოქროს ირაკლის, ყველაფერი საუკეთესო მას და
ყველა დამწყებ თუ უკვე შემდგარ პროფესიონალ ქართულ მსახიობს წარმატებები მათ შორის დღევანდელ პრემიერას, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ჩაივლის ანშლაგით და ის საუკეთესო მოწონებას დაიმსახურებს. საუბრობ ქართულ შვედურ ფილმზე And then we dance together. კარგი, გადავიდეთ და დაუბრუნდეთ ჩვენს ამბებს. საქართველოს საფინანსო ბაზარზე მეგობრებო დომინირებენ ბანკები, რომლებიც ლონდონის საფონდო ბირჟაზე ივაჭრებიან. თიბისისა და საქართველოს ბანკზე მთლიანი საბანკო სექტორის როგორც აქტივების, ასევე შემოსავლების და წმინდა ამოგების 2/3-ზე მეტი მოდის. 2019 წლის 9 თვის მდგომარეობით ბაზრის პირველ ადგილს თიბისი იკავებს, რომლის აქტივები 17 მილიარდ 700 მილიონი ლარია. თიბისი 2019 წლის 9 თვეში 1 მილიარდ 200 მილიონი შემოსავალი მიიღო. ეს ჯამური შემოსავალია საპროცენტო შემოსავალს პლუს არასაპროცენტო შემოსავალი, ხოლო წმინდა მოგება 3 კვარტლის განმავლობაში ყველაზე მეტიც ასევე თიბისიმ გამოიმუშავა და ის 268 მილიონ 200.000 ლარია. აქ ზრდა 2.4%-ია. საქართველოს ბანკის აქტივების ზომა 16 მილიარდ 200 მილიონია. პერიოდის შემოსავალი, აღნიშნული პერიოდის შემოსავალი 1 მილიარდ 160 მილიონი. წმინდა მოგება კი 262 მილიონი ლარი იყო. წრიულ წრილში საქართველოს ბანკის მოგება 53%-ით არის გაზრდილი. აქტივების ზომის მიხედვით მესამე ლიბერთია 2 მილიარდზე ოდნავ მეტით აქვს აქტივები, ფორსტები, ხო, ესეა. და 2019 წლის 9 თვეში ლიბერთიმ 224 მილიონი ლარი შემოსავალი მიიღო, აქედან წმინდა მოგება 16 მილიონ 100.000-ია. რაც შეეხება ქართულ ბანკს, აქტივების ზომით მე-7, წმინდა მოგების მხრივ კი მე-4-ია. ბანკმა 18 მილიონ 800.000 ლარის წმინდა მოგება გამოიმუშავა, წლიურ წრილში ეს 55%-ით ნაკლები გახდათ. აქვე კიდევ ერთი ფორბსული ამბავი, კონკრეტულ მონაცემებზე დაყრდნობით. Warren Buffett-ის კომპანია Berkshire Hathaway მესამე კვარტლის ანგარიშებს აქვეყნებს და ანგარიშის მიხედვით კომპანიის ფულადის ახსრები რეკორდულად არის გაზრდილი და საუბარია 128 მილიარდ 200 მილიონ დოლარზე. ეს ნიშნავს იმედია, მაინც ფულადის ახსრები არ ჭირდება დახსნა, მაგრამ მოკლედ ეს არის ქეში, ანუ ნაღდი ფულის მოცულობა, რომლითაც გამოსტილი ბაფეტი ყოველთვის განთქმული იყო სახელგანთქმული და მოთხოვნადი მათ შორის 11 წლის წინაც, როცა 2008 წლის ფინანსური კრიზისის საკმაოდ აქტიურად ცდილობდნენ ბაფეტის დაინტერესებას დერივატივების თუ სხვადასხვა სვაპების თემებით, საინვესტიციო ბანკების აქტივებით. თუმცა თუ არ ჩავთვლით ცალკეულ თემებს, ბაფეტმა მაშინაც თავი შეიკავა და არ გამختარა, ასე ვთქვათ, რაიმე სერიოზული და მსხვილი აქციონერი ამ საინვესტიციო ბანკებისა 2008 წელს. მეორე კვარტალში კომპანიას 122 მილიარდ 400 მილიონი დოლარის სახსრები უფიქსირდება და აღსანიშნავია, რომ კომპანიის სახსრები მინიმუმ 5-ჯერ არის გაზრდილი 2009 წელთან შედარებით, საუბარია 23 მილიარდზე და მესამე კვარტალში Berkshire Hathaway ფულადის სახსრები გაიზარდა იმის მიუხედავად, რომ 700 მილიონი დოლარი საკუთარი წილების გამოსყიდვას მოახმარა. Wall Street-ის ანალიტიკოსებს უჩნდებათ კითხვა და უჭირთ ახსნა, რატომ არ ხარჯავს Berkshire Hathaway უფრო მეტს საკუთარი აქციების გამოსყიდვაზე იმის ფონზე, რომ კომპანიის ფულადის სახსრები რეკორდულად არის გაზრდილი. მილიარდერი ჯეკ მა, რომელიც წელს ალიბაბას ხელმძღვანელობა დატოვა უკვე და ჩინეთის უმდიდრესი ადამიანი გახდა. ის ინაცვლებს კვლავ მასწავლებლის რანგში, მას მეორე ადგილი ეკავა რეიტინგში და მისი ქონება 38 მილიარდ 200 მილიონი დოლარი გახდათ. მეორე ადგილზე ასევე თქვენთვის ნაცნობი კომპანია Tencent-ის დამფუძნებელი მა ჰუატენგია, მისი ქონება Forbes-მა შეაფასა 36 მილიარდ დოლარად. გლობალურ, ანუ პლანეტის მდიდრების სიაშიც გვერდ-გვერდ არიან ჩინელი წარმატებულნი და შესაბამისად მე-20 და 21 ადგილებს იკავებენ. ისე რას ვერჩით მდიდრებს და უცხოელებს ერთად, განსაკუთრებით უცხოელებზე მინდა მოგიყვანოთ სტატისტიკა და რიცხვები, ციფრებით ზოგიერთ შემთხვევაში 2018 წელს უცხოელი ფიზიკური და იურიდიული პირების მფლობელობაში არსებული ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 27 მილიონ 707.000 ლარზე მეტი იყო, 2017 წელს კი ეს
ეს რიცხვი იყო 23.605.000-ის და 4 მილიონია. საერთოდ თანხა დიდი არ არის, მაგრამ მნიშვნელოვანია აი ამ ზრდის პროგრესირებადი ზრდის დანახვა. ასევე ბოლო 4 წლის განმავლობაში გაიზარდა უცხო ქვეყნის მოქალაქეთა მიერ გადახდილი საშემოსავლო გადასახადის მოცულობა, კერძოდ გასულ წელს ამაჩვენებელმა 7.950.000 ლარი შეადგინა, ხოლო 2017 წელს კი 6.841.000 იყო. ეს თანხები გაცილებით მოცულობითი და ეფექტურიც იქნებოდა, რომ არა ბოლო პერიოდის ინფლაცია, რომელიც სამთავრობო სტრუქტურებისთვის და ეროვნული ბანკისთვის 20 ივნის დაიწყო, არადა მისი ნიშნები წლის დასაწყისიდან ჩანს და რეალურად უკვე მე პროგრესირებადაც მძიმე ფორმები მიიღო. გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც გააკეთა კომენტარი თუ როდის, როგორ და რა ფორმით ელის ინფლაციის შემცირება საქართველოში. მოусმინოთ კობა გვენიდაც. ინფლაცია ეროვნული ბანკის მთავარი მანდატია და ის ყოველთვის არის ეროვნული ბანკის საზრუნავი და არა მხოლოდ ახლა. რაც შეეხება იმ სიტუაციას, რაც დღეს გვაქვს, როგორც მოგეხსენებათ, ეროვნულმა ბანკმა თანმიმდევრულად გადადგა ნაბიჯები იმისთვის, რომ არ მოხდეს ინფლაციის გრძელვადიან პერიოდში ზრდა და მოხდეს მისი დასტაბილურება. ბოლო სამი მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შეხვედრის დროს გამკაცრდა მონეტარული პოლიტიკა და 200 საბაზისო პუნქტით გაიზარდა საპროცენტო განაკვეთი. რამაც უნდა მოახდინოს გავლენა ინფლაციაზე სხვადასხვა არხის საშუალებით. ერთი არხი ეს არის ლარის სესხებზე მოთხოვნის შემცირება. ამასთან ეს არის ინფლაციის მართვა მოლოდინების საშუალებით. ბოლოს გამოქვეყნებულ წლიურ ინფლაციაში 6.9%-იანი საბაზისო ინფლაცია არის 3.4%. რატომ აქვს ამას საბაზისო მნიშვნელობა? საბაზისო ინფლაცია როგორც წესი ინფლაციის დინამიკის მიმართულებას აჩვენებს. ის არ არის ძალიან შორს ინფლაციის სამიზნე მაჩვენებლისგან. გარდა მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებისა, სარეზერვო მოთხოვნებიც იყო შემცირებული, რაც კიდევ ერთი ნაბიჯი იყო იმ მიმართულებით, რომ შემცირდეს გაუფასურებული ლარიდან გამომდინარე ინფლაციაზე არსებული წნეხი. მოკლედ, კობა გვერდაზე მასე უნდა ილაპარაკოს. მე კიდე შევეცდები არსებული რეალობიდან გამომდინარე, შედარებით გადაგითარგმნოთ შედარებით ხალხოსნურ ენაზე, როდის მოხდება ეროვნული ბანკის აზრით ინფლაციის დასტაბილურება დაგეგმილ 3%-იან პარამეტრთან, ხოლო რეალურად დღეს ის ორჯერ მეტია, 7%-საც აჭარბებს. ეროვნული ბანკი საშუალოვადიან პერიოდს ასახელებს, სავარაუდოდ არის საუბარი მომავალი წლის გაზაფხულის ბოლო ზაფხული, როცა სავალუტო ფონდის მისია და თავად რეგულატორი თვლიან, რომ წლის დასაწყისიდან მილევადში გადასული ინფლაცია კორექციას დასტაბილურებისკენ განიცდის. ნახოთ როგორ მოიქცევა ეკონომიკა და როგორ ხასიათზე იქნება. აქ მთავარია ის, რომ წლის ბოლომდე, ანუ წელს ეს უბრალოდ გამორიცხულია, როგორც ეკონომიკური, ასევე სეზონური თვალსაზრისით, მოდის ახალი წელი, მიდის პროდუქტების და გაყიდვადი პროდუქციის მინიმუმ 70%. კვლავ იმპორტი იქნება, რაც ასეთ დროს რამდენიმე თვის განმავლობაში და მიმდინარეში გამოიწვევს გარკვეულწილად ასევე მყარი ვალუტის, ძირითადად ევროს და ასევე დოლარის ცხადია გადინებას. მე მიჭირს, მაგრამ ძალიან მინდა აყვე ოპტიმიზმში აქაურ ეროვნულ ბანკს და იქაურ ჩვენს პარტნიორებსაც საერთაშორისო სავალუტო ფონდის სახით, რომ გაიცათ ინფლაცია დარეგულირდება არსებულ 3%-იან მაჩვენებელზე. მართლა გულწრფელად ვამბობ ამას, რა გითხრათ, გაიცათ, როცა ეს პროგნოზი კეთდება საქართველოში რეალურად პოლიტიკურად საეტაპო მოვლენა, ანუ საპარლამენტო არჩევნები ხდება, ხო და ვიცი რომ არსებული ხელისუფლების და მათი ოპონენტების, ანუ პოლიტიკური ოპოზიციის ბნებანი და ზოგადად არსებული პოლიტიკური კულტურის და სტანდარტების ეთიკის დონე დიდად არ დაგიდევენ არსებულ ისედაც მძიმე რეალობას, რომ ქვეყანა არ გადახვეს პოლიტიკურ ვითარებას, ხო და ამ ყველაფრის გადამკიდე, რომ წინ სრული ერთი წელიწადია არჩევნებამდე და უკვე ისე არის ამოქოქილი, რომ აღარც ღმერთის წამ და არც ნედაცემული ანგელოზებისა, ახლა რა გასაკვირია, რომ ჩემი პროგნოზიც ეკონომიკაზე იყოს მოზომილად პესიმისტური. არა და ამ დროს ოპტიმისტი ვარ. ბუნების გარეშე. ეგეთი ვარ და მორჩა. ბუნება რაჭაში რომ არის, ისეთი უნდა და ეხლა რა მოსატანია ჩემს ან ნებისმიერ სხვა განწყობებთან. დღეს კიდევ ერთ წარმატებულ ქართულ კომპანიაზე მინდა მოგიყვეთ, ვიდრე ბიზნესამბებში
ბიზნესამბებზე გადავინაცვლებთ რამდენიმე დღის წინ პულსარი ექსკლუზიურად ჰელონური ინტელექტის მიმართულებით მომუშავე ქართული კომპანია, რომელიც 2018 წლიდან მრავალი წარმატებული პროექტის შემდგომ ჰელონური ინტელექტის პროგრამული უზრუნველყოფის როგორც მომსახურებას თავაზობს მოხმარებას და ამან კომპანიას მისცა საშუალება უფრო მეტი ყურადღება გაემახვილებინა გლობალური ბაზრის კვლევაზე, რათა საერთაშორისო ასპარეზზე სწრაფი განვითარებისთვის მიეღწია. 2019 წელს დაფინანსების მოძიების ძალიან წარმატებული პირველი რაუნდი $1,200,000 ოდენობის ინვესტიცია პულსარმა არც მეტი არც ნაკლები სილიკონ ველის ანგელოზი ინვესტორებისა და ვენჩურული ფონდებისგან მიიღო. პულსარს ისეთი წარმატებული ინვესტორები აფინანსებენ, როგორიც არის Ridge Ventures-ი, 122 West VC, ცნობილი პოლიტიკური კონსულტანტი Mike Murphy, Great Oaks VC, 1080 Capital და მათთან თანამშრომლობა გარდა ფინანსებისა, ინტელექტუალური და საკონსულტაციო რესურსის მიღების საუკეთესო საშუალებაა, რაც კომპანიის განვითარებას სხვადასხვა ეტაპზე მნიშვნელოვნად დაეხმარება. პულსარი 2016 წელს დაჩი ჭოლაძემ და ზაალ გაჩიჩილაძემ დააფუძნეს, დღეს კი კომპანიის დამფუძნებელთა რიგებში ასევე გამორჩეულად წარმატებული ანტრეპრენორი ჯორჯ არისონის და ასევე სოფო ჭოიძე არიან. მინდა წარმატებები უსურვო პულსარს. ცოტა რეიტინგებზე მეც მოვყვები. ახლა ჩვენს მაყურებელს პულსარი არ მოგვაკლებს ამბებს და სიახლეებს, ამაშიც დაძნებულო და ისე ტურიზმზე უნდა გამოვხოლოდ ყურადღება. 2019 წლის ოქტომბრის თვეში დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ მონაცემებს 21%-იან ზრდას აჩვენებს. დაცული ტერიტორიების სააგენტო გვაწვდის ამ ინფორმაციას და მასში აღნიშნულია, რომ 10 თვის მონაცემებით ამ მიმართულებით 1,130,400 ტურისტი სტუმრობდა ამ ტერიტორიებს, რაც შეეხება 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით ზრდას, ეს 7%-იანია. ვიზიტორების 49% იყო ქართველი და 51% უცხოელი. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა 14%-იან მატებას აჩვენებს. 10 თვეში ყველაზე მეტად ყაზბეგის ეროვნულ პარკს სტუმრობდნენ, რაოდენობით სიაში შემდეგი მარტვილის კანიონია, შემდეგ პრომეთეს მღვიმე, ოკაცეს კანიონი და თბილისის ეროვნული პარკი. 10 თვის განმავლობაში ეკოტურისტული სერვისებიდან მიღებულმა შემოსავალმა კი 9,357,649 ლარი შეადგინა, რაც წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 11%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. იმედია, შემდეგი წლის სტატისტიკა კიდევ უკეთესი იქნება და ამ წლის ზამთრის საკურორტო სეზონზეც კარგ შედეგებს ვაჩვენებთ. ამაში კიდევ ერთი აღიარებაც უნდა დაგვეხმაროს. საქართველოს Emerging Destination Award-ის ჯილდოს მფლობელი გახდა. მოგზაურმა ბლოგერებმა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 30 ახალი საუკეთესო ტურისტული მიმართულება გამოავლინეს 2020 წლისათვის. მათი გადაწყვეტილებით ტურისტებისათვის მომავალ წელს საუკეთესო არჩევანი როგორც მსოფლიოს, ისე ევროპის მასშტაბით საქართველოა. Travel-Lemming-ის ტურისტებს ურჩევს, რომ საქართველოს აპრილიდან ოქტომბრამდე ეწვიონ და აუცილებლად მოინახულონ უშგული, კახეთის რეგიონი და რა თქმა უნდა ძველი თბილისი. ჟიურის ერთ-ერთმა წევრმა და ბლოგერმა კეით მაკალმა განმარტა თავისი და კოლეგების გადაწყვეტილება თუ რატომ შეარჩიეს საქართველოს საუკეთესო ტურისტულ მიმართულებად და ის ამბობს, რომ საქართველოს ძალიან ბევრ შესაძლებლობას გვთავაზობს ექსტრაორდინარული ქალაქებით, საუცხო მთებით, უგემრიელეს საჭმელით და ღვინით და ვფიქრობ, რომ საქართველოს უახლოეს წლებში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ტურისტული მიმართულება იქნება. გუშინვე ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკმა სხვათა შორის საქართველოს ეკონომიკის ზრდის პროგნოზი შეუნარჩუნა და აქ ტურიზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა. ახალი ანგარიშის მიხედვით, რომელიც ნოემბერს ეკუთვნის 2019 წელს ქვეყნის ეკონომიკა, ისე როგორც მომავალ წელს 4,9%-ით გაიზრდება. იმბერდი აღნიშნავს, რომ ტურიზმის სექტორი არის ისევ ძლიერი, მიუხედავად რუსეთიდან პირდაპირი ფრენების აკრძალვისა. უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა კი ამ წლის 9 თვეში 5,19%-ით გაიზარდა, არა და 2018-ში ამ მიმართულებით ზრდა იყო 11,1%-იანი. ევრობანკი აღნიშნავს, რომ რუსეთიდან ფრენების აკრძალვამ შიდა პოლიტიკურ ვითარებასთან ერთად გააძლიერა ზეწოლა ლარის კურსზე და შედეგად ეროვნული ვალუტა წლის დასაწყისიდან 9,4%-ით არის გაუფასურებული. ჩინეთიდან ელოდება საქართველოს როგორც აღმოჩნდა ტურისტების ზრდას და სასურველი შედეგებისათვის ამ მხრივ მუშაობას ერთი შეხედვით არავინ აკლებს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ჩინეთის წამყვანი ონლაინ ტურისტული სააგენტო სტრიპტი საქართველოს ტურისტული ბაზრით დაინტერესდა და კომპანიის წარმომადგენლებმა საკუთარი ბიზნეს გეგმების შესახებ პრეზენტაცია საქართველოს
ელკესთან მდგრადი განვითარების მინისტრს გააცნეს, რომელიც ჩინეთში იმყოფება. ტურისტული სერვისების ერთ-ერთი უმსხვილესი მომწოდებელი კომპანია ონლაინ პლატფორმის საშუალებით შესაძლებლობას აძლევს, რომ საქართველოს შესახებ ტურისტული მომსახურებასთან დაკავშირებული ინფორმაცია მიიღონ პოტენციურმა ტუროპერატორებმა და რა თქმა უნდა ქვეყანაში მოგზაურობის მსურველებმა. შეხვედრაზე ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ასევე დადებითი შეფასება მისცა იმ გარემოებას, რომ ქვეყანაში ჩინეთიდან ტურისტული ნაკადების ზრდა საკმაოდ კარგი დინამიკით ხასიათდება და მაგალითად 2018 წელს წინა წელს თუ დავადარებთ მონაცემებს, ჩინეთიდან 75%-ით მეტი ტურისტი შემოვიდა, ვიდრე 2017-ში იყო. 2019 წლის პირველ 8 თვეში კი საქართველოში იმაზე მეტი ტურისტი შემოვიდა, ვიდრე მთლიანად 2018 წელს. და როგორც ნათიათურნავა აღნიშნავს, ტურისტული ნაკადების ზრდაზე პირდაპირმა ფრენებმაც მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. სამინისტრო კი აღნიშნავს იმას, რომ ჩინური ტურისტული სააგენტოს წარმომადგენლებმა დადებითად საქართველოს ტურისტული პოტენციალი შეაფასეს და თქვეს, რომ ქვეყანას აქვს მეტი შესაძლებლობა მოიზიდოს ჩინელი ტურისტები. ასეთ მიმართულებებად გამოიყო ღვინის ტურიზმი, საქართველოს ისტორიული ქალაქები, კულინარია, აჭარის საზღვაო სანაპირო და ასე შემდეგ. მოკლედ ტრადიციული ყველა ის მიმართულება, რომელიც ტურისტებისთვის გვაქვს შეთავაზებული. ისიც ითქვა, რომ ჩინურ კომპანიასთან საომალოდ მუშაობა გაგრძელდება ერთობლივი ღონისძიებების დასაგეგმად. ჩინეთში ვიზიტის შედეგებზე კი ერთ-ერთ მთავარ მიზანზე, რომელიც საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობას გულისხმობს, ქართველი მწარმოებლების პოტენციური პარტნიორების გაჩენის შესაძლებლობაზე და კიდევ სხვა ბევრ საინტერესო მიმართულებაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. მიხეილ ხიდურელი უნდა შემოგვიერთდეს საქმიანი დილის ეთერში შანხაიდან, იქამდე ბევრის მოყოლას მოვასწრებთ და მოდი ახლა ბიზნეს სიახლეებთან ერთად ძალიან საინტერესო ამბებს გადავხედოთ. ყოველგვარი მართლა გადაჭარბების გარეშე ანა საეტაპო მნიშვნელობისაა ირლანდიური კომპანიის საინაერის ფრენების დაწყება საქართველოში, ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში დაბალბიუჯეტიანმა ირლანდიურმა ავიაკომპანიამ ოპერირება დაიწყო. პირველი რეისი მარსელიდან შესრულდა. იდეაში 2014-ში უნდა გვეზეიმა ეს დღე, თუმცა ეს ის შემთხვევაა თან გავრილოვის ძაძების ფონზე, რომ ღირს ცალსახად გამოარჩიო. ქუთაისში აღნიშნული დაგვიანოსა და გამცნო სპეციალურად გამართული მიღების მიღმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორმა გიორგი ჩოგოვაძემ, დიდი მადლობა მას, რომელმაც ჩვეული ენთუზიაზმით გვიზიარებდა პირდაპირ ეთერში საერთო სიხარულს ირლანდიური ლოუკოსტერის შემოსვლასთან დაკავშირებით, რომელიც არც მალავდა ამ შემთხვევაში რაინერი, მათ შორის ქართულ Forbes-თან საკმაოდ რთულ მოლაპარაკებებს რამდენიმე თვის წინ და ეს ინტერვიუ თავის დროზე მარიამ ზურაბაშვილმა სპეციალურად Forbes-ისთვის ჩაწერა დუბლიში. და ჩვენთვის ამ დრომდე რჩება პრინციპში ინტერესსაგნად, რა შეიწერა იმ შეთანხმებაში, რომელთაც რაინერი საქართველოში ოპერირებას იწყებს და ეს უკვე დაიწყო. 9 ნოემბრიდან ქუთაისის აეროპორტს კიდევ ერთი ახალი მიმართულება ბოლონია დაემატება. რაინერი დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტიდან მარსელისა და ბოლონიის მიმართულებით კვირაში ორჯერ იფრენს. ასევე თბილისი მილანის მიმართულებით იქნება ფრენები. ირლანდია დაბალბიუჯეტიანი კომპანია რაინერთან ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო და საქართველოს აეროპორტების გაერთიანება თითქმის 10 წლის განმავლობაში აწარმოებდნენ მოლაპარაკებას, თუმცა საბოლოო ფაზა სულ რამდენიმე თვის წინ დაიწყო და 21 აგვისტოს დასრულდა კიდეც. წარმატებები საქართველოს და რაინერს, რა თქმა უნდა, ტურისტული მიმართულებით და არა მხოლოდ. ახლა უკვე ბიზნეს სიახლეებზე გადავიდეთ. შეღავათები მიწის რეგისტრაციაზე 2022 წლამდე გაგრძელდება. მთავრობამ ამასთან დაკავშირებით კანონპროექტი დაამტკიცა. ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიის ქალაქმშენებლობითი კვლევის ტენდერი გამოცხადდა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 800,000 ლარია, რომლის ძირითადი ნაწილიც დედაქალაქის 2020 წლის ბიუჯეტიდან გამოიყოფა. პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტმა პირველი მოსმენით მხარი საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივას დაუჭირა, რომელიც წიაღისეულის მომპოვებლებს მიწის გადაცემას გარკვეული პირობით სთავაზობს. მას შემდეგ, რაც განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის მინისტრმა თანამდებობა დატოვა, გააქტიურდა კითხვა, გაიყოფა თუ არა გამსხვრებული სამინისტრო. უკვე ყოფილმა მინისტრმაც არ გამორიცხა გუშინ, რომ ეს შესაძლებელია. საუბრობდნენ ამაზე დეპუტატებიც, უფრო მეტიც. ითქვა, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები და სავარაუდოდ შემდეგ წელს, დაახლოებით იანვარში, ეს პროცესი კიდევ უფრო აქტიური იქნება.
არის რამდენიმე ვერსია, რომელიც იქნა ნახსენები, რომელიც შეეხება როგორც გაყოფას, შეიძლება დატოვებას. ეს პროცესი მუდმივად მიმდინარეობს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ სავარაუდოდ ეს პროცესი შეიძლება განხორციელდეს შემდეგი წლიდან, ამიტომ საკმაოდ დრო არის, რომ ჩამოყალიბდეს სწორი ხედვა წლის ბოლომდე კონკრეტულად როგორ მოხდება, თუ მოხდა საერთოდ, იმიტომ რომ ბოლომდე ვერ დაგიდასტურეთ, მაგრამ როგორც გითხარით, დრო არის იმისთვის, რომ გრძელვადიანად ჩამოყალიბდეს ისე, რომელიც რა თქმა უნდა საქმეს წაადგება. საწაუა უკვე ყოფილი მინისტრი კარიერის გასაგრძელებლად ეს ჯერ უცნობია. მიხეილ ბატიაშვილმა გუშინ თქვა, რომ სფეროს გაძლიერებას უკვე სამინისტროს გარედან გააგრძელებს. მივიღე გადაწყვეტილება დავტოვო მინისტრის თანამდებობა. ჩემი გადაწყვეტილების მიზეზი არის პირადი და დიდი მეც გამოთქვამ, ამას არ მოყვება დამატებითი პოლიტიკური სპეკულაციები. ამ პერიოდის განმავლობაში ქონდა მრავალი უპრეცედენტო მიღწევა სპორტის მიმართულებით. დავიწყეთ ცვლილებები კულტურის სფეროში, რაც აუცილებლად საჭიროებს, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტ გაძლიერებას, ხოლო განათლების სისტემაში მოხდა ძირეული გარდაფეხება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გუშინ კიდევ ერთხელ მედიასთან რეგულაციების შერბილებით დაინტერესებულთა გასაგონად თქვა, რომ ლარში გასაცემ სესხებზე 200,000 ლარიანი ზღვარის გადახედვა ჯერჯერობით არ იგეგმება. გარდა ამისა, კობაგონეტაძე ამბობს, რომ ეროვნულ ბანკს არც ამ 200,000 ლარის ფარგლებში სესხის უცხოურ ვალუტაში გაცემის შესაძლებლობა განუხილავს. მათთვის ვისი შემოსავალიც უცხოურ ვალუტაშია. როგორც იცით, ეს საკითხი საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ წამოჭრა, რეგულაციები კობაგონეტაძის განმარტებით მოკლედ ძალაში რჩება. კომპანია BBB სურსათის ეროვნულ სააგენტოს კომპანიის რეპუტაციის უსაფუძვლო შელახვაში დანაშაულებს. კომპანია სესის განცხადებას გამოეხმაურა, რომელშიც ის აღნიშნავს, რომ ქათმის ხორცის შემოწმება ლუგარის ლაბორატორიაში უნდა მომხდარიყო, თუმცა სააგენტომ სალმონელას ბაქტერიის ტიპიზაციის შედეგების გარეშე გაავრცელა ეს განცხადება. უპირველეს ყოვლისა, გვინდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ კომპანია სრულ პასუხისმგებლობას იღებს საკუთარ წარმოებულ პროდუქციაზე და მის ხარისხზე. ჩვენ ყოველთვიურად ვაწარმოებთ 1200 ტონა ხორცს და შესაბამისად ჩვენს პროდუქციას ყოველდღურად მოიხმარს 100,000-ობით ადამიანი. თვითონ წარმოებულ პარტიაზე ჩვენ ვაკეთებთ ლაბორატორიულ კვლევას და აღნიშნულით კიდევ ერთხელ უზრუნველყოფთ წარმოებული პროდუქციის უნებლობას და ხარისხის კონტროლს, აღნიშნულია მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ხო, ეხლა რაც შეეხება მოწამვლას, რომელიც თბილისის ერთ-ერთ რესტორანში ჩვენ ინფორმაციით 11 მოწამული ადამიანიდან მხოლოდ 2 ადამიანს დაუდგინდა სალმონელა. აღსანიშნავია, რომ სალმონელა 2000-ზე მეტი შტამის ადამიანის ჯანმრთელობისთვის სახიფათო და შესაბამისად საკანონმდებლო შეზღუდვაც ხდება მხოლოდ 2 ტიპის სალმონელაზე, საუბარია ენტერიდისზე და ტიპირიუმზე. ეს ბედადე ჯგუფებია, ვისაც აინტერესებს ეს სიღრმეებში ჩასვლა. რომლის წინააღმდეგაც სხვათა შორის BBB-ში ქათამს წრიან. იმავდროულად ხაზგასასმელია, რომ თერმული დამუშავების დროს აი ამ 2 ტიპის სალმონელას გაუნებელობაც ხდება. BBB-ში აცხადებენ, რომ როგორც ყოველთვის ამ შემთხვევაშიც სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან აქტიურად ვითანამშრომლებთო და მათთან შეთანხმებით ამ საკითხის მიკვლევადობის მიზნით უნდა მომხდარიყო სალმონელას ტიპიზაცია ლუგარის ლაბორატორიაში. თუმცა სამწუხაროდ ტიპიზაციის შედეგების გარეშე გუშინ წინ საღამოს თუ არ ვცდები მოხდა სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ საჯარო განცხადების ტიპიზაცია მედიაში, რომელიც BBB-ს აზრით უსაფუძვლოდ ახდენს კომპანიის რეპუტაციის შელახვას. ესეთი რამ შეგიძლიათ ბოლო ნაწილში ამოიკითხოთ განცხადების. ეხლა ჩვენგან რეპუტაციის საჯარო შელახვა საჯარო სტრუქტურების დონეზე ამ ხელისუფლების ცალკეული წარმომადგენლების სავიზიტო ბარათი გახდა. და მის ყველაზე უჩინმაჩინ მოხელეებს გონიათ, რომ გამოგრჩება ვინ არის ნამდვილი სალმონელა ქართული ეკონომიკის განვითარებისა. და თუ ეს ასე გონიათ, ძალიან სწდებიან. ამ სალმონელას სახელი და გვარი აქვს. და ის არ არის მხოლობით რიცხვში. ისინი შემჩნეულნი არიან დააბრალონ წარმატებულ ქართულ ფინანსურ ჯგუფს, მაგალითად ფულის გათეთრება და მერე ურცხვად მოსთხოვონ სად არის ინვესტორები ანაკლიას პროექტშიო. არ დაიცვას მაგალითად თავისი ლიდერი მწარმოებლები, რომლებიც საღებავის კონცენტრატში და მინარევებში დაზდეს რამდენიმე კვირით ბრალი და აღმოჩნდა შემდგომ გერმანული საექსპერტო ცენტრის დადგენილებით, რომ
არც მარნეულის და არც კულას პროდუქციაში საერთოდ არ იყენებენ საღებავს. ეხლა ბიუბიუ. და აქაც ალბათ ბოდიში არავინ არ მოიხდის, როცა თქვენს მიერ განიავებული ქვეყნის რეპუტაცია ვეღარ იღებს გრამ ინვესტიციას, რადგან უბრალოდ ნდობა აღარ არის. და სამწუხაროდ აქ ტოლობის ნიშანია და იმედია ჯერჯერობით ეს ტოლობის ნიშანი მალე განეიტრალდება. მე ნანახი მაქვს ყველა ეს სერია და სხვათა შორის ამ ფილმის ბოლო სერიაც შემიძლია მოგიყვეთ და ამისთვის BMG-ს სხვა ეთერებს და ბლოგებს და სტატიებს დაელოდეთ. იქამდე დღევანდელს მივხვდეთ მიწის რეგისტრაცია, რომელიც უფასოა და ეს 2020 წლის 1 იანვრამდე უნდა გაგრძელებულიყო, მთავრობამ კიდევ ერთხელ გაახანგრძლება. იუსტიციის მინისტრის განცხადებით 2016 წლიდან, როცა ეს რეფორმა დაიწყო, უკვე რეგისტრირებულია 2 მილიონი ჰექტარი მიწა და ამაში არ შედის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიწები და ტყის ფონდი. დასარეგისტრირებელია დაახლოებით 1,5 მილიონ ჰექტარი მიწა. თემის მნიშვნელობაზე გუშინ პრემიერმაც ისაუბრა. რა თქმა უნდა, ერთის მხრივ უაღრესად მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის, განსაკუთრებით რომლებიც სოფლად ცხოვრობენ და ასევე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ფლობენ სოფლად მიწას. მეორეს მხრივ ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია ეკონომიკისთვის, რამე თუ მიწა მოგიხსენებათ გახლავთ ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი. ეს არის უმნიშვნელოვანესი რეფორმის დასაწყისი, რომელიც საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ მიწის რეგისტრაციის საკითხის დასრულებას უნდა ისახავდეს მიზნად. რაც შეეხება უფასობას რეგისტრაციის, რომელიც დღეს მოქმედებს, როგორც იცით, გარდა აზონვითი ნახაზისა, ეს პრინციპი უვადო ვერ იქნება, მაგრამ ის გაგრძელდება 2022 წლის 1 იანვრამდე და არ ამოეწურება ამ პრინციპს მოქმედების ვადა 2020 წლის 1 იანვარს, როგორც ეს არის გათვალისწინებული დღეს. მევენახეობის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების ხელშეწყობის პროგრამაში ცვლილებებია საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით. განვითარების სააგენტოს მიერ განხორციელებული სახელმწიფო პროგრამა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებისათვის ყურძნის პირველადი გადამუშავებისთვის საჭირო საწარმოო დანადგარების შეძენაში თანადაფინანსებას გაითვალისწინებს. პროგრამაში მონაწილე კოოპერატივის წევრებს კი საშუალება ექნებათ, რომ სარგებელი ღვინის რეალიზაციიდან მიიღონ. ჩვენ გარკვეული მოდიფიკაციები შევიტანეთ და მივეცით საშუალება მაღალმთიან რეგიონებში და ისეთ დასახლებებში, ისეთ რეგიონებში, სადაც არც თუ ისე განვითარებულია მევენახეობა, რომ მათ მივცეთ სტიმული და ჩამოაყალიბონ მეღვინეობის კოოპერატივები, გადაამუშავონ თავიანთი მოყვანილი პროდუქცია, ყურძენი და აწარმოონ მაღალი ხარისხის ღვინოებით. გარკვეული ცვლილებებით, რომელთაც ჩვენ დაუშვათ შევამცირეთ ერთი მეპაეზე არსებული საკუთრებაში არსებული ფართობების რაოდენობა, მეპაეთა რიცხვი და ასე შემდეგ, ვფიქრობ, რომ მოქლის გავხდით პროგრამას და უფრო მეტ ბენეფიციარს ჩავთავთ ამ პროგრამაში. გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტმა ნარჩენების მართვის კოდექსით განსაზღვრული ზოგიერთი ვალდებულების გადავადებას მხარი დაუჭირა. კანონპროექტით გარკვეული ვალდებულებები 2020 წლის 1 იანვრის ნაცვლად გადავადება 2025 წლის 1 იანვრამდე და ამის მიზეზი მეწარმეების მხრიდან მზაობის არარსებობა დასახელდა. პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტმა პირველი მოსმენით სამაგიეროდ მხარი დაუჭირა საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც წიაღისეულის მომპოვებლებს მიწის გადაცემას გარკვეული პირობებით სთავაზობს. კანონპროექტი კომიტეტს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ ნინო ენუქიძემ წარადგინა. მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივა თავის მხრივ გულისხმობს სახელმწიფო ქონების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანას. მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ ეს ინიციატივა თავის მხრივ მოიცავს რამდენიმე მიმართულებას, მაგალითად, როდესაც გაცემული არის წიაღის მოპოვებაზე ლიცენზია, მიწა უნდა მიეცეს ამ ლიცენზიის მფლობელს პირდაპირ წესით აუქციონის გარეშე იმ პირობით, რომ მოხდება გადამამუშავებელი საწარმოს აშენება. გლობალური სტარტაპ ფონდი, რომელიც სილიკონველი თბილისში ისრაელის სილიკონ ვადისთან პარტნიორობით დაფუძნდა, მსხვილ გარიგებას ათანხმებს. ქართული სტარტაპი ინფლუენსჯი 1,300,000 ლარიან დაფინანსებას მიიღებს ამ შეთანხმების საფუძველზე. ინვესტიცია ქვეყანაში პირველად ხორციელდება და მისი თანადაფინანსება საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მხრიდან ხდება. გლობალური სტარტაპ ფონდის მიზანი კი ქართული სტარტაპების დაფინანსება და მასშტაბირებაში დახმარებაა.
Influence Georgia ძალიან საინტერესო ინოვაციური იდეა აქვს, რომლის განხორციელებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი, კარგად დახვეწილი ტექნოლოგიური პლატფორმა აქვს შემუშავებული. გლობალური სტარტაპ ფონდის ფარგლებში მოწვეული angel ინვესტორებისთვის, რომლებიც ისრაელის სილიკონ ვადიდან სპეციალური ვიზიტით იმყოფებოდნენ. ეს სტარტაპი აღმოჩნდა საინტერესო, ვინაიდან მათი იდეა ყველაზე კარგად იყო დამუშავებული, ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებდა, რომელიც იყო იმთავითვე მოთხოვნილი, ეს უნდა ყოფილიყო საერთაშორისო ბაზარზე კომერციალიზაციის პოტენციალის მქონე იდეა და წარმატებებს უსურვებ გამარჯვებულ გუნდს. ჩვენ კომპანია მოიპოვა დაფინანსება როგორც სტარტაპმა, რითაც ვქმნით საერთაშორისო პლატფორმას ecolize.com-ს, რომელიც დაეხმარება ინფლუენსერ მარკეტინგის განხორციელებას ჩვენ კლიენტებს საერთაშორისო ბაზრებს. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ვაკავშირებთ ეგრეთ წოდებულ ინფლუენსერებს, ანუ ადამიანებს, ვისაც ყავთ გარკვეული რაოდენობა მიმდევრების სოციალურ მედიაში და ბრენდებს შორის, ვისაც აქვთ ინტერესი, რომ გაარეკლამონ საკუთარი პროდუქტი ინტერნეტ სივრცეში. დრო არის უმკო რომ ამინდის პროგნოზს გადავხედოთ გარემოს ეროვნული სააგენტო კვეთს ჩვეულად ინფორმაციებს ამინდი კი განპირობებული იქნება კავკასიის ზღვის აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უნალექოთ ჩაივლის დღე იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი როგორი ამინდი გველდება როგორი იქნება ტემპერატურა ქალაქების მიხედვით ამას ეკრანზე დაინახავთ შემდეგ გაფრენის განრიგსაც გადავხედავთ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით ცხოვრების სტილიდან გამომდინარე, სულ უფრო ცოტა დრო გრჩება ხოლმე სხვადასხვა ტექნიკურ საკითხებზე. კომპანიებიც ამ გამოწვევას ფეხს უბამენ და მთლიანად ცვლიან საკუთარ მომსახურების ფორმებს. ერთ-ერთი ასეთი თიბისის დაზღვევა აღმოჩნდა, რომელიც მომხმარებელს ზარალის დისტანციურ ანაზღაურებას თავაზობს. მისი პროდუქტებით და სამწლიანი შედეგებით ლევან თაღიაშვილი დაინტერესდა და ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი, შემდეგ უკვე სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს და შევაჯამებთ გასულ 3 წელს და ძალიან საინტერესო საამავლო გეგმებზეც ვისაუბრებთ. რაც დრო გადის, სულ უფრო ნაკლები დრო გრჩება მისათვის, რომ ავტომობილის დაზიანების შემთხვევაში ჩვენი ძვირფასი დრო მის გაკეთებაზე დავხატოთ. ამ პრობლემის გადასაჭრელად თიბისი დაზღვევამ დისტანციური ანაზღაურების სერვისი მოიფიქრა. ისევე როგორც ჩვენი ცხოვრების ნებისმიერ ნაწილში ავტომობილების დაზღვევაშიც ტექნოლოგიები დიდ როლს იკავებს. სწორედ მისი მეშვეობით თიბისი დაზღვევამ, რომელიც ბაზარზე სულ 3 წელია გამოჩნდა, მოახერხა და ავტოდაზღვევაში ბაზრის მესამედი დაიკავა. დისტანციური ანაზღაურების დამსახურებით ზარალის დაფარვა უკვე უმოკლეს დროში ხორციელდება. სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ნახავთ, რომ 3 დღეზე ნაკლებ დროში თიბისი დაზღვევა შემთხვევების 48%-ს ანაზღაურებს. 5 დღეში ეს მაჩვენებელი 85%-მდე იზრდება. 10 დღეზე ნაკლებ პერიოდში კი თითქმის ყველა მომხმარებლის დაკმაყოფილება ხდება. ნათია თავაძე ავტომობილით ხშირად სარგებლობს. დატვირთული რეჟიმი აქვს და სადაზღვეო ზარალის ანაზღაურების სწრაფი პროცედურები მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კომფორტია. სწორედ ასეთი შემთხვევა მოხდა რამდენიმე დღის წინ, როდესაც მცირე დაზიანება ნათიას 9 საათში აუნაზღაურეს. ჩემი ავტომობილი დაზღვეული მაქვს თიბისის დაზღვევაში.
ორი კვირის წინ დაახლოებით მოხდა ესეთი ფაქტი, რომ სახლთან გავაჩერე მანქანა და ვხედავ, რომ მთლიანად დაზიანებული არის მარცხენა მხარე. დავრეკე თიბისი დაზღვევის ცხელ ხაზზე. ოპერატორი მართლაც ოპერატიულად მომემსახურა, მომთხოვა ფოტოები რომ გამაგზავნინა ფოტოები და ფოტოების გაგზავნის შემდეგ შევთანხმდით ზარალის ანაზღაურებაზე. ბოლომდე ამინაზღაურდა ზარალი, სადღაც 5 წუთში მომივიდა SMS-ი, რის საფუძველზეც გადავედი ლინკზე და იქვე მოხდა, ამ ყველაფრის არ დამჭირდა მოკლედ მისვლა და ხელის მოწერა საბუთებზე, რაც შემთხვევით არის ძალიან მარტივი, იმიტომ რომ დრო საერთოდ არ მაქვს. სადღაც მაქსიმუმ ნახევარ საათში უკვე თანხა ჩამერიცხა. თიბისი დაზღვევის ზარალების ადმინისტრების განყოფილების უფროსი ზალ გუგუშვილი გვიყვება, რომ ბაზარზე ლიდერის პოზიცია სწორედ მარტივი პროდუქტების შექმნამ განაპირობა და მსგავსი კონცეფცია მათ ნებისმიერ მომსახურებაში გამოიყენება. თანამედროვე ცხოვრების სტილიდან და დინამიკიდან გამომდინარე კლიენტისთვის მნიშვნელოვანია მინიმალური დრო და მინიმალური სტრესი განიცადოს ზარალის ანაზღაურების პროცესში. ზარალების თითქმის ნახევარი სადაზღვევო შემთხვევების 46% ანაზღაურდება დისტანციური პროცესის მეშვეობით. იმ შემთხვევაში თუ ზარალი მსუბუქ კატეგორიაში არ შედის, დაზიანებას ავტორიზებული სერვის ცენტრი შეაფასებს. არის შემთხვევები, სადაც პროცესი სპეციფიკიდან გამომდინარე მოითხოვს ზარალის შეფასებას უკვე ავტორიზებულ სერვის ცენტრებში, სადაც პროცესი მიმდინარეობს ზარალების მენეჯერის და ასევე მონიტორინგის და სერვისის სპეციალური თანამშრომლის, სპეციალური მენეჯერის ზედამხედველობის ქვეშ. თიბის დაზღვევა შემუშავებული აქვს სპეციალური სტანდარტები, რომლებიც სავალდებულოა შესასრულებლად პროვაიდერის სერვის ცენტრებისათვის. მიმდინარეობს მუდმივი მონიტორინგი შეფასების ხარისხზე და შეკეთების ვადებზე. თუკი ავტოსაგზაო შემთხვევა მოგივათ არ დაიგნეთ. თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით ზარალი მაშინვე აგინაზღაურდებათ და თანხასთან ერთად თქვენს ნერვებსაც დაზოგავთ. ამ ბოლო დროს განსაკუთრებით გამეცადინდა BMG-ის სიუჟეტების მოზადებაში, რომ ნაკლებს მიტოვებენ სასაუბრო სტუმართან, თან იმის ფონზე, რომ სადაზღვევო ბაზარი არის მზარდი. ბოლო წლებში ახალი პროდუქტების და შემოთავაზების მხრივ განსაკუთრებულადაც არის გააქტიურებულიც, თუ წინა წლებს და დეკადას შევადარებთ. ეს ერთგვარად პასუხია მოთხოვნაზეც, გამოწვევებზე და მეორე მხრივ რიგი კომპანიების მხრიდან სხვადასხვა სერვისები და შეთავაზებები მინდა გითხრათ, რომ მოთხოვნებსაც უსწრებს. დღეს ერთი ასეთი კომპანიის ისტორიას მოგიყვებით, ერთგვარ შეჯამებასავით განვლილი პერიოდისა და ამისთვის თხოვეთ პირველ სტუმრად ფილოუთენია მოსვლა უკვე თიბისი დაზღვევის გენერალური დირექტორის მოადგილეს დავით კიღურაძეს. მე მას მივესალმებ დილამშვიდობებით. მოგესალმებით. მადლობთ, რომ ჩვენთან ერთად ხართ. იდეაში 3 წელი არც ერთი კრიტერიუმით, მათ შორის არც ესეთი მცირე ეკონომიკისთვის, როგორც საქართველოა, არ არის დიდი პერიოდი. და ამ პერიოდის განმავლობაში თიბისი დაზღვევამ არა მხოლოდ პოზიციონირება შეძლო, არამედ დაამკვიდრა საკუთარი კონკურენტული უპირატესობები. რაში გამოიხატებოდა დავით თავიდანვე სტრატეგიული ხედვიდან გამომდინარე, რომელიც შემდგომ უკვე აისახა კონკრეტულ სერვისებში, შეთავაზებებში, რამაც შედეგი მოგვწევთ. კი ბატონო, 3 წლის წინ, როდესაც თიბისი დაზღვევა შემოვიდა ბაზარზე ახალი სახელით, ჩვენ შევიძინეთ მაშინ კომპანია კოპენბური, გადავარქვით სახელი და ჩვენი პირველი ამოცანა იყო, რომ გაგვემართა ჩვენი სისტემები, პროდუქტები და მომსახურება ძირითადად აქცენტირებული ყოფილიყო საცალო მომხმარებელზე. რატომ საცალო მომხმარებელი? ზოგადად საქართველოს სადაზღვევო ბაზარი საკმაოდ პატარა არის და თუ დავადერთ მას სხვა განვითარებულ ქვეყნებს და ან თუნდაც ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, პენეტრაციის ოდენობა და მშპ-სთან მიმართებაში ჯამური მოზიდული პრემია ბაზარზე საკმაოდ მცირეა და 1%-ს მცირედით აღემატება. დავინახეთ, რომ საკმაოდ აუთვისებელი და დაბალი პენეტრაციის გათვალისწინებთ საცალო ქსელში, საცალო მომხმარებელთან მიმართებაში იყო შესაძლებლობა, რომ გაგვევითარებინა როგორც პროდუქტები და ასევე გაგვევითარებინა ის მიწოდების არხები, ტექნოლოგია, სისტემები, რომელთაც უფრო მეტ მომხმარებელს გაუჩენდით სურვილს და მივცემდით შესაძლებლობას შეეძინა სხვადასხვა სადაზღვევო პროდუქტები. სწორედ ამიტომ კომპანიამ თავიდანვე დაისახა მიზნად, რომ ყოფილიყო საცალო ბაზარზე წამყვანი და ლიდერი კომპანია, რაც თავის მხრივ გულისხმობს, რომ რამდენიმე ამოცანა უნდა გადაგვეჭრა, ერთის მხრივ პროდუქტების ნაწილი უნდა
გაგვეზარდა და გაგვეუმჯობესებინა ხელმისაწვდომობა ამ პროდუქტებზე უნდა გაზრდილიყო, უნდა ბევრი არხი შექმნილიყო და ეს არხი არ უნდა ყოფილიყო მხოლოდ ფიზიკური არხი, არამედ ჩაგვედო ინვესტიცია და მაშინ გამოაცხადეთ ჩვენო ჩავდებით დიდ ინვესტიციებს ახალი არხების განვითარებაში და ბოლო 3 წელიწადში ჩვენ შევქმნით ისეთი არხები, როგორც არის პირველი Facebook chatbot-ი, სადაც იყიდება საკმაოდ დიდი რაოდენობის პოლისები. დავაინტეგრირეთ ჩვენი პროდუქტები თიბისი ბანკის, ინტერნეტ და მობაილ ბანკის პლატფორმებზე, ასევე შევქმნით ახალი ვებგვერდი, რომლის მეშვეობითაც ასევე ვყიდით საკმაოდ დიდ რაოდენობა პროდუქტს და განსაკუთრებით ისეთ პროდუქტებს, რომელიც არის მარტივი, არ საჭიროებს დიდ ახსნას და მომხმარებლის გასაგები ენით არის მიტანილი და თავის მხრივ არ არის ძვირადღირებული პროდუქტი დაინტეგრირდა ონლაინ პლატფორმებში, სადაც მათი რეალიზება მე უკვე უფრო მარტივი და სწრაფი ხდება. მეორე ამოცანა იყო, რომ მაქსიმალურად მაღალი შეფასება და კმაყოფილება მიგვეღო მომხმარებლის მხრიდან და ამას ჩვენ ვზომავთ არა მხოლოდ ზარალის დადგომის დროს მიღებული, თქვათ, შედეგებით, არამედ ვზომავთ გაყიდვის პროცესის დაწყებიდან შემდეგ გაყიდვის შემდგომ პროცესში, როდესაც ჩვენი მომხმარებელი სხვადასხვა სახის მომსახურებას ღებულობს, ჩვენი პროვაიდერი და პარტნიორი კომპანიებისგან, მათ შორის ეს შეიძლება იყოს ავტომობილის რეცვა ან სხვადასხვა სახის მომსახურებები, რომელიც თამდევია პროდუქტის და ყოველთვის ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ პარტნიორებთან ვიქონიოთ მე უკავშირი და ვეცადოთ გაუზიაროთ მათ მომხმარებლის ასევე ხედვა მათ სერვისებთან მიმართებაში და ბოლოს თავისთავად ზარალის ანაზღაურების პროცესი, რომელიც უნდა იყოს მაქსიმალურად სწრაფი, უნდა იყოს მაქსიმალურად ადვილი და აი სტრესი, რომელიც სადაზღვევო შემთხვევის დადგომისას, ან საგზაო შემთხვევის დადგომისას, ან სხვა ხტომილებების დროს წარმოექნება ადამიანს, ფიქრი იმაზე, რომ თანხა უნაზღაურდება, არა უნაზღაურდება, ან თქვათ, სად შეკეთდება ავტომობილი და ამ შემდეგ ეს წუხილი მოეხსნას მაქსიმალურად მომხმარებელს. ამასთან ერთად თქვენ, ანუ პირველი და მეორე ნაწილი ფაქტობრივად ერთმანეთთან გაქვთ დაკავშირებული და სიუჟეტის ლევანმა აღნიშნა, რომ ეს ონლაინ ფორმით ანაზღაურების თემაც არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მომხმარებლისათვის. ეს რამდენად აღმოჩნდა ის გასაღები, რომლითაც პრინციპში პირველი და მეორე გამოწვევა თქვენ გააერთიანეთ და მომხმარებლის კმაყოფილებაც და ონლაინ სერვისების თავსებადობაც არის თუ არა ამ ყველაფრის ამოსავალი თიბისი დაზღვევისათვის. ჩვენ თვლით, რომ დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და როგორც ვახსენე, არა მხოლოდ ასე ვთქვათ, შეძენის პროცესი არის მნიშვნელოვანი, რომ დრო დაზოგოს ადამიანმა და მათ შორის რესურსებიც. არამედ შემდგომი ეტაპიც ყველა ნაბიჯზე, როდესაც მომხმარებელთან გვაქვს ურთიერთობა და საბოლოო ჯამში ზარალის ანაზღაურების პროცესში, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესია, ყველა ეტაპზე შესაძლებლობის გამოყენება არის IT ტექნოლოგიები რა, IT-ის მეშვეობით სხვადასხვა ფორმით ეს შეიძლება იყოს ვებგვერდი, შეიძლება იყოს დისტანციური კომუნიკაციის სხვა არხები, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავამარტივოთ ეს პროცესი და ყველა ეტაპზე დავნერგოთ ახალი ტექნოლოგიები იმისათვის, რომ ეს პროცესი იყოს სწრაფი. ახალი ტექნოლოგიები მუშაობს მათ შორის ჯანმრთელობის დაზღვევის ნაწილზეც. ეს ყველაზე გავრცელებული დაზღვევის ფორმა არის საქართველოში და ყველაზე მსხვილ წილს იკავებს ჯამში ბაზარზე. თქვენ შემთხვევაში რამდენად მოქმედა, როცა კმაყოფილებას ახსენებთ, ანუ სადაზღვევო კომპანიებისთვის მთავარი გამოწვევა მაინც არის შემდეგ კლინიკები და პროვაიდერები, რომელთა მხრიდან მიღებული შესაძლო ვთქვათ არასასურველი უკავშირი მე აისახოს პირდაპირ სადაზღვევო კომპანიაზე, იმიტომ რომ დაზღვევის რაღაცა პაკეტში განიხილავენ ხოლმე და ეს ერთგვარად ბუნებრივი არის გადმოსახედიდან თითქოს ადამიანის, რომელიც ამათვე სადაზღვევო პოლისს ხმარობს, მაგრამ მეორე მხრივ რომ ჩავეძიოთ, ფლად ერთიან ჯაჭვში შეიძლება ეს არ იჯდეს. აი ამ მხრივ კმაყოფილების თქვათ კოეფიციენტი რამდენად მაღალი არის და როგორც ვიცით, თქვენ გქონდათ ასევე ერთ გამოწვევად დასახელებული, როდესაც ჯერ კიდევ ახლა დაფუძნებულ კომპანიასთან დაკავშირებით საუბრობდით, რომ ეს პრობლემა განსხვავებული ფორმებით უნდა მოგვარებულიყო იმისა, რაც თქვათ ბაზარზე სისტემა არსებობდა, მათ შორის იგივე პროვაიდერ კლინიკებთან ურთიერთობის თქვათ შეთანხმების წესების დადგენით. დღეს რა ვითარება არის ამ მიმართულებით? მოგეხსენებათ, ჩვენ დაახლოებით 3-4 თვის წინ დავიწყეთ აქტიურად სამედიცინო პროდუქტების შეთავაზება მომხმარებლისთვის და ჯერჯერობით მხოლოდ ძალიან მცირე ბაზარი გვაქვს ათვისებული. აქაც ზუსტად ანალოგიურად, როგორც ავტომობილების დაზღვევაში ან ნებისმიერი სხვა პროდუქტის გაყიდვისას, ჩვენ ხელმძღვანელობთ იგივე ტიპის სტანდარტებით, სადაც ვზომავთ მომხმარებლების კმაყოფილებას
თითოეულ იტერაციას როცა ახდენს მომხმარებელი ჩვენთან ის იქნება სადაზღვევო შემთხვევა თუ პროვაიდერთან კლინიკაში მისვლა და შემდეგ და ვცდილობთ გავიგოთ მომხმარებლის წუხილი ან კმაყოფილება რა რითი არის განპირობებული და შემდეგ ვცდილობთ შესაბამისი ცვლილებები განვახორციელოთ ამა თუ იმ პროცესში პროდუქტში შევიტანოთ ცვლილება ან პროცესი გავაუმჯობესოთ ან იგივე ინფორმაცია გავუზიაროთ ჩვენ პროვაიდერ კლინიკებს ან პროვაიდერ სხვა კომპანიებს, რომლებიც ჩართულები არიან მთელ ამ ჯაჭვში და აქედან გამომდინარე მე ვთხოვთ მათ, რომ გარკვეული ზომები მიიღონ, გააუმჯობესონ სერვისი, ხელმისაწვდომი გახადონ გარკვეული მომსახურება, რომელიც თქვათ არ აქვს და ასე შემდეგ. ანუ ვცდილობთ, რომ ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად გავიზარდოთ და ერთად გავიზიაროთ ის გამოხმაურება, რაც მომხმარებელს აქვს, რა ის გამოცდილება, რასაც მომხმარებელი ღებულობს. საერთოდ ჯამში გვინდა, რომ გაიზარდოს ბაზარზე პენეტრაცია, კულტურა გაიზარდოს მოსახლეობაში, მეტი მომხმარებელი ყავდეს დაზღვევას და გაიგონ ამ დაზღვევისას, ვთქვათ, გემო, რაში მდგომარეობს, რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი არის საცალო მომხმარებლისთვის და რა ბენეფიტებს და რა სიკეთის მომტანი შეიძლება ეს იყოს მომავალში მათთვის როგორც პოტენციური ფინანსური ზარალის ზიანის შემცირების ნაწილში რა როდესაც საუბრის ბოლოს ეს კითხვა მაქვს მაინც იყო კონკრეტული მოცემულობა 3 წლის წინ და გვაქვს 2019 წელი რამდენად არის მიღწეული ყველაფერი გარკვეული გეგმით თვლით თუ არა რომ სტარტი, იმიტომ რომ ჩემთვის ეს მაინც სტარტია ხა 3 წელი არც თუ ისე ვთქვათ მსხვილი სადაზღვევო ბაზრისთვის საქართველოში მაინც ასტარტოა. რამდენად ყველაფერს მიაღწიეთ რაც გქონდათ დაგეგმილი. ანუ როგორ აფასებთ საკუთარ ნამოქმედებს გასაგებია ამის შეფასებლები თქვენი მომხმარებლები არიან და შემდგომ უკვე მენეჯმენტი, ტოპ მენეჯმენტი გულისხმობთ, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ და აქციონერები, მაგრამ მაინტერესებს აი ამ კუთხით როგორ შეგიძლია დაარეზუმიროთ ეს 3 წელი. ალბათ შედეგები თუ იმჟელებთ ჩვენი ბაზრის წილი, განსაკუთრებით ავტომობილების დაზღვევაში და სხვა მიმართულებითაც საკმაოდ მნიშვნელოვანია და საკმაოდ კარგ შედეგებს მივაღწიეთ, თუმცა ამ 3 წლის მანძილზე ძალიან ბევრი აღმოჩენაც იყო თუ რისი გაკეთება არის შესაძლებელი, რამხელა გეპი არის, რამხელა სხვაობა არის რეალურად მომსახურების ხარისხსა და მოთხოვნა შორის რეალურად რაც მოდის მომხმარებლების მხრიდან, ხედავთ ტექნოლოგიების განვითარების კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს და უახლოეს მომავალში ეს აისახება როგორც ახალ პროდუქტებში, ასევე ახალ დაანერგილ ტექნოლოგიებში, რომელსაც ძალიან მალე თიბისი დაზღვევა შესთავაზებს თავის მომხმარებელს და მომავალ წლიდან ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს დაგეგმილი. შესაბამისად ხედავთ, რომ ბაზარი ჯერ კიდევ განვითარების საწყის ეტაპზეა მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად სადაზღვევო ინდუსტრია უკვე 30 წლამდე მოიცავს ისტორიას, თუმცა მიუხედავად ამისა, განვითარების თვალსაზრისით, ანუ როგორც ვახსენე პენეტრაციის თვალსაზრისით, საშუალო წელიწადში ქართველი მომხმარებელი საშუალოდ რო გავყოთ ხარჯავს დაახლოებით $40, მაშინ როდესაც დასავლეთ ევროპაში ეს თანხა $2000 და $3000 მინიმუმ ევროს მინიმუმ აღწევს. ასე რომ ძალიან დაბალ დონეზე ვართ განვითარების და ვთვლით, რომ ძალიან დიდი შესაძლებლობებია როგორც პროდუქტების ნაწილში, ახალი პროდუქტების შემოტანის კუთხით, რომელიც იქნება გაცილებით უფრო მარტივი მოსახმარი და ამავე დროს ტექნოლოგიურად, სადაც არ არის განსხვავებით საბანკოს სექტორისგან, სადაც ბევრი უფრო ტექნოლოგიური გადაწყვეტა არის დანერგილი და უფრო წინ არის საბანკო სექტორი. აქ ჩვენ დავინახეთ სწორედ დაზღვევაში თავის დროზე როცა ვაანალიზებდით, აქაც დავინახეთ, რომ იყო ძალიან დიდი ჩამორჩენა და შესაძლებლობა იმისა, რომ გაგვევითარებინა ახალი სერვისი. დაბალი პენეტრაციით რეგიონშიც არ გამოვირჩევით ალბათ სახარბიელო შედეგებით თუ კულტურა როგორც სადაზღვევო, თქვათ, ასევე არ არის მაღალი. მე არა ვარ ჩახედული და დამაინტერესა, თქვათ, რა ვითარება კავკასიის ქვეყნებში, იგივე თურქეთში ალბათ იქ უფრო თურქეთში შედარებით მაღალი არის და დაახლოებით 2%-მდე არის პენეტრაცია, თუმცა აქ რამდენიმე სხვა ფაქტორიც მოქმედებს, მაგალითად სავალდებულო დაზღვევის ფორმები, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით არ არის
და მხოლოდ ავტომობილებთან მიმართებაში თუ ვისაუბრებთ, ეს არის საზღვარზე შემოსული ტრანზიტით შემოსული ან სტუმრად ჩამოსული ავტომობილები, ხოლო რაც შეეხება ადგილობრივი ავტომობილების სავალდებულო დაზღვევას, ეს პროდუქტი ჯერჯერობით არ არსებობს. სხვა ქვეყნებში, მათ შორის სომხეთშიც, აზერბაიჯანშიც, თურქეთშიც და სხვა ქვეყნებშიც ის დიდი ხანია მუშაობს და შესაბამისად ამანაც განაპირობა, მაგრამ აქაც არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ბაზრის შემქმნელია მომავალშიც, იმიტომ რომ თუ ჩვენ არჩევთ რესურსებს სხვა მიმართულებით და დაველოდებით მხოლოდ ესეთი ტიპის პროდუქტების შემოტანას, ასეთ დიდ ზრდას მაინც ვერ მივიღებთ. თუმცა, ითქვათ, სამედიცინო მიმართულებას თუ შევადრით, სამედიცინო დაზღვევის ნაწილში საქართველო ბევრად წინ არის კერძო სამედიცინო დაზღვევის, ასე ვთქვათ, პენეტრაციით და დაზღვეული მოსახლეობის რაოდენობით, ვიდრე რეგიონის სხვა ქვეყნებში, სადაც ახლა ვითარდება ეს ჯერ. ურმესი მადლობა მობრძანებისთვის. წარმატებულ დღეს გისურვებთ. მადლობა რომ დილა დაიწყეთ ჩვენთან ერთად. დავით კიღურაძე, იგი თიბისის დაზღვევის გენერალური დირექტორის მოადგილე გახლავთ. გავაცილებთ სტუმარს და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. კაპიტალი უძრავი ქონების ახალ ჰოლდინგს ქმნის, რომელსაც ირაკლი ბურდილაძე ხელმძღვანელებს. ჰოლდინგის სახელწოდება Georgia Real Estate Holding-ია, რომელიც თავის თავში გააერთიანებს როგორც კვადრატის ჯგუფს, ასევე სასტუმროებისა და კომერციული ქონების ბიზნესის მიმართულებას, რომელიც ბაზარზე ამბერ გრუპის სახელით იპოზიციონირებს. ბიუბიუს სურსათის ეროვნულ სააგენტოს კომპანიის რეპუტაციის უსაფუძვლოდ შენახვაში ადანაშაულებს. ეს იყო პასუხი ქათმის ხორცს პროდუქტების წარმოებელი მარეგულირებლის განცხადებაზე იმასთან დაკავშირებით, რომ ბიუბიუს წარმოების ქათმის ხორცში სალმონელაა გამოვლენილი. უკრაინული ავიაკომპანია Skype Airlines-ი ბათუმი, კიევისა და თბილისი, კიევის გარდა უკვე 27 ოქტომბრიდან თბილისი, ხარკოვის მიმართულებით კვირაში ორჯერ სამშაბათს და პარასკევს იფრენს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრის ნუკრი ქანთარიას ინფორმაციით, განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროდან კულტურის მიმართულების გამოყოფა და ცალკე სამინისტროს ჩამოყალიბება სავარაუდოდ რამდენიმე თვეში მოხდება. 2019 წლის 3 კვარტალის მონაცემებით საქართველოში ხილის და თხილის ექსპორტიდან მიღებულმა შემოსავალმა $61,900,000 შეადგინა, რაც 6.92% ნაკლებია გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელზე. 2018 წლის იანვარ-სექტემბერში ხილის და კაკლის ექსპორტიდან მიღებულმა შემოსავალმა $66,500,000 შეადგინა. საერთაშორისო რეიტინგებზე ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე და თითოეული წარმატებული ნაბიჯიც ერთსულოვნად მისასალმებელი ხდება. გამოვყოთ იმ მთავარ პრობლემებსაც, რაც ქვეყნის იმიჯისათვის და პრაქტიკაში სამ დრომდე გადაუწყოტელ თემად არის დარჩენილი. ერთ-ერთი ასეთი გაკოტრების საკანონმდებლო სირთულეა. იუსტიციის მინისტრთან გუშინ BMG-მ დასვა კითხვა, როდის უნდა ველოდოთ გადახდის უნარიანობის ეგრეთ წოდებული გაკოტრების კანონმდებლობის განხილვებს პარლამენტში და მის დამტკიცებას, მით უმეტეს რომ პროექტთან დაკავშირებით, როგორც ვიცით, შეთანხმება შემდგარი არის. იუსტიციის მინისტრი ამბობს, რომ დასტური კანონპროექტზე არსებობს და რია უკვე ამაზე მზად არის. დასრულდა ამ კანონის პროექტთან დაკავშირებით ეგრეთ წოდებული რია. ეს არის შეფასება, თუ რა შეიძლება ამ კანონპროექტმა, თუ ის კანონად იქცევა, მოუტანოს საზოგადოებას, სახელმწიფოს, მათ შორის ბიზნესს. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ უკვე წელს ამ რიას ეგრეთ წოდებული რიას დოკუმენტის საფუძველზე გზა გაეხსნება იმას, რომ პარლამენტმა დაიწყოს ამ რეფორმის განხილვა. ეს არის კომპლექსური რეფორმა. ბაქო თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენის რომელი 19% უნგრული ნავთობკომპანიის მხრიდან იქნება შეძენილი. მოლ გრუპი ასევე თანხმა აზერბაიჯანის ნავთობკომპლექსის აზერი ჩირაგ გიუნეშლის 9.57% შეიძინოს. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია თავად უნგრულმა ნავთობკომპანიამ გაავრცელა. დასახელებული ნავთობკომპლექსი აზერბაიჯანის ყველაზე სტრატეგიული ნავთობპროექტია, ხოლო ბაქო თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენი ჩვენი მეზობელი ქვეყნის ნავთობის მნიშვნელოვანი საექსპორტო ხაზი. წილების შესაძენად უნგრული კომპანია $1,047,000,000 გადასახდელად მზად არის. ადგილობრივი მედია კი აღნიშნავს, რომ როგორც კი ეს ტრანზაქცია დასრულდება, მოლი აზერბაიჯანის ნავთობკომპლექსის რიგით მესამე ყველაზე მსხვილი პარტნიორი გახდება.
ნაჩუქარმა ბლექსი არენამ 2018 წელი 4.400.000 ლარის მოცულობის ზარალი დაასრულა. ამასთან დაკავშირებით ამ ობიექტის ფინანსურ ანგარიშგებაშია საუბარი. ბიძინა ივანიშვილის ფონდ ქართუს მიერ აშენებული საკონცერტო დარბაზის მთავარი საქმიანობა ჯერჯერობით მთავრობის მიერ სუბსიდირებული მრავალმილიონიანი კონცერტებისა და ღონისძიების მასპინძლობაა. როგორც ირკვევა, კომპანიის ძირითადი შემოსავალი საქართველოს ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი სუბსიდია, ხოლო კომერციული საქმიანობიდან საკონცერტო დარბაზის შემოსავალი 1.800.000 ლარს არ აღემატება. ბლექსი არენა ჯორჯია 2016 წლის 15 ივლისს დაფუძნდა. ოზურგეთის რაიონში სოფელ ნატანებში მდებარე დარბაზის 100%-იანი წილის მფლობელი კი ახლა უკვე სახელმწიფოა. სარწყავი წყლის ტარიფებს სავარაუდოდ 2024 წლიდან სემეკი დაადგენს, მანამდე საირიგაციო სექტორის რეფორმაა საჭირო. ამ მიზნით პარლამენტმა წყალმომარაგებელთა ორგანიზაციების შესახებ კანონპროექტის განხილვები დაიწყო. კანონის დასახელება მიუთითებს, რომ სექტორში ახალი ცნება შემოდის, სწორედ წყალმომხმარებელთა ორგანიზაციები უნდა ჩამოყალიბდეს ქვეყნის მასშტაბით და ისინი უზრუნველყოფენ სასმელი წყლის დანიშნულების ადგილამდე მიტანას მათ მართვაში არსებული სისტემის დახმარებით. თავის მხრივ ასეთ ორგანიზაციებს ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირი პირველადი წყალმოსარგებლე გააკონტროლებს, რადგან სწორედ SCP განახორციელებს ძირითადი მაგისტრალური საირიგაციო ინფრასტრუქტურის მართვას, მოვლა შენახვას და წყალმომხმარებელთა ორგანიზაციებისათვის საირიგაციო მომსახურების გაწევას. ამ კანონს პარლამენტი სავარაუდოდ მიმდინარე წლის ბოლომდე მიიღებს, რეფორმის პრაქტიკაში დანერგვამდე კი წინ კიდევ 4 წელი გვექნება. თბილისში ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიის ქალაქმშენებლობითი კვლევისა და მართვის მექანიზმების შემუშავებისათვის ტენდერი გამოცხადდა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 800.000 ლარია, რომლის ძირითადი ნაწილიც დედაქალაქის 2020 წლის ბიუჯეტიდან გამოიყოფა. სატენდერო დოკუმენტაციაში აღნიშნულია, რომ კვლევებმა არეალის დაბალანსებული განვითარებისათვის ქმედითი წინაპირობები უნდა შექმნას. საუბარია ლისის ტბის მიმდებარე 1070 ჰექტარ ფართობზე. თბილისის მერის მიერ მომზადებულ დოკუმენტში აღნიშნულია ისიც, რომ ტერიტორიაზე უსისტემო განვითარება და ბუნებრივი ფასეულობების დეგრადაცია დღემდე გამოწვევად რჩება. მიწათსარგებლობის გენერალური გეგმით კი ამ ტერიტორიის ნაწილზე გარემოს დაცვითი და ქალაქმშენებლობითი კვლევების განხორციელებამდე სამშენებლო განვითარება შეზღუდულია. თიბისი კაპიტალმა თბილისის საცხოვრებელი უძრავი იქონების კვლევა განაახლა, რომლის მიხედვითაც 2019 წლის მესამე კვარტალში გაყიდვები შემცირებულია. 2018 წლის მესამე კვარტალთან შედარებით რეალიზებული ბინების რაოდენობა თითქმის 12%-ით, ხოლო ჯამური ფართობით 11.4%-ით არის შემცირებული. მიუხედავად კლებისა, უძრავი იქონების ბაზარზე აქტივობა 2017 წელთან შედარებით საგრძნობლად მაღალი იყო. კვლევის მიხედვით ლარის გაუფასურებამ საგრძნობის ზეგავლენა უძრავ იქონებაზე მოთხოვნის შემცირებასთან დაკავშირებით იქონია. გაყიდვებზე ასევე იმოქმედა იპოთეკური პორტფელის ზრდის შენელებამაც. 2019 წლის 9 თვის მანძილზე ახალი საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობაზე გაცემული ნებართვები წინა წელთან შედარებით საგრძნობლად არის გაზრდილი, სულ გაცემულია 159 ახალი ნებართვა, რაც წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ 40%-ით მეტია. წლის დასაწყისიდან საცხოვრებელი უძრავი იქონების ფასები დოლარში 4%-ით არის შემცირებული, ლარში 6.6%-ით გაზრდილი, რაც შეგვიძლია ვალუტის გაუფასურებით ავხსნათ. თიბისი კაპიტალის მკვლევარები ახლო მომავალში უცხოურ ვალუტაში საცხოვრებელი უძრავი იქონების ფასების გარკვეულ შემცირებას კიდევ ვარაუდობენ. Airbnb for Work, მსოფლიოში ცნობილი და პოპულარული ინტერნეტ პლატფორმა Airbnb, რომელიც საცხოვრებელი სახლების გაქირავებით არის დაკავებული, ახალი ინიციატივით გამოდის და ბაზარზე ახალ შეთავაზებას წარადგენს. კომპანია, რომელმაც ცოტა ხნის წინ 31 ენა, მათ შორის ქართული ენაც დაამატა პლატფორმას, ახლა უკვე საოჯახო სამუშაო ოფისების გაქირავებას იწყებს. სამუშაო ადგილებს ვებგვერდი მსურველებს ქალაქის ცენტრებსა თუ ქალაქგარეთ მყუდრო კოტეჯებში შესთავაზებს. ვისაც მომსახურების მყუდრო თანამედროვე და იდეალური ოფისის მოძებნა სურს, ახლა ეს ჩვენს გვერდზე იქნება შესაძლებელი, ციტირებს უცხოური მედია კომპანიაზე დაყრდნობით. Airbnb შეხვედრებისა და კონფერენციებისათვის ოთახების გაქირავებასაც იწყებს და რა თქმა უნდა, ამ სერვისის გამოყენება საქართველოშიც გახდება შესაძლებელი. არქიტექტორებს კი სერტიფიცირების გავლა დასჭირდებათ. ამას საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ მომზადებული კანონპროექტი ითვალისწინებს. ამ ცვლილებების მიხედვით სერტიფიცირების ვალდებულება არქიტექტორებისათვის გადავადებულია. პროექტის მიხედვით სერტიფიცირებული არქიტექტორის მიერ არქიტექტურული პროექტის დამოწმების ვალდებულება 2020 წლის 1 ოქტომბრის ნაცვლად 2022 წლის 1 ოქტომბრიდან წარმოიშვება.
ცენტრპოინტთან დაკავშირებით ამ ეტაპზე გეგმები არ გვაქვს. ეს იყო პასუხი M-კვადრატ ჯგუფის გენერალური დირექტორის მხრიდან შოთა ბერეკაშვილის მხრიდან BMG-ის მიერ დასმულ კითხვაზე. როგორც ის ამბობს, ამ ეტაპზე მიმდინარეობს სამშენებლო კომპანია სვეტის პროექტზე მუშაობა და მისივე განმარტებით სვეტის სამივე შეჩერებული პროექტი 3 წელიწადში დასრულებული იქნება. თბილისის მერიასა და დეველოპერულ კომპანია M-კვადრატი უძრავი ქონებას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი რამდენიმე კვირის წინ გაფორმდა, რომლის მიხედვითაც კომპანია სვეტის დაუსრულებელი მშენებლობები კომპანია M-კვადრატმა გადაიბარა. სვეტის პროექტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის პროექტი, რომლითაც 2500 დაზარალებულს ჩვენ 3 წლის განმავლობაში უზრუნველყოფთ საცხოვრებელი. ცენტრთან დაკავშირებით ჩვენ გეგმები არ აგვაქვს ამ ეტაპზე. ჩვენ საუბრობთ ცენტრთან. 2021 წლიდან ვიდრე სარეცხი მანქანის მაცივრის მტვერსასრუტის ან ნებისმიერი გამათბობის კიდევ სხვა ნივთის ყიდვას თუ გადაწყვეტ, მასზე აუცილებლად უნდა იყოს დატანილი ინფორმაცია, რა ენერგიას მოიხმარს თქვენს მიერ შეძენილი ტექნიკა და კონკრეტულად რა მოცულობის ელექტროენერგიას საჭიროებს ის. ასეთი ინფორმაცია დღეს ძალიან ბევრ ელექტროდანადგარზე გვხვდება, მაგრამ ახალი კანონის ამოქმედების შემდეგ სავალდებულო იქნება, რომ ის ყველაზე იყოს დატანილი, რადგან საქართველო ევროპის ენერგეტიკული თანამეგობრობის წევრი ქვეყანაა. კანონპროექტის განხილვა პარლამენტში დარგობრივ კომიტეტზე იგეგმება. დოკუმენტი ამ ვალდებულებების კონტროლის მექანიზმებსაც ითვალისწინებს, რასაც ერთის მხრივ შემოსავლების სამსახური, მეორეს მხრივ კი ენერგოეფექტურობის სააგენტო უზრუნველყოფს, რომელიც ჯერჯერობით მათ შორის საქართველოში არ არის. იმ შემთხვევაში, თუ ბაზარზე პროდუქციის მიმწოდებელმა კანონის პირობები დაარღვია, მას სახელმწიფო ჯერ განთავსებული პროდუქტის ამოღებას დაავალებს, ამ მოთხოვნის გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში კი კანონი 1000-დან 5000 ლარამდე ჯარიმებსაც გაითვალისწინებს. დოკუმენტის განხილვა პარლამენტში მომავალი კვირიდან იგეგმება. თურქული ავიაკომპანია Atlas Global თბილისის სტამბოლის მიმართულებით ფრენებს კიდევ ერთხელ წყვეტს. ფრენების შეჩერება 9 ნოემბრიდან მოხდება. რეისების გაუქმების შესახებ შეტყობინება უკვე გაგზავნილია მგზავრებისათვის, რომლებსაც ბილეთები ჰქონდათ შეძენილი. არსებული ინფორმაციით, კომპანია ფრენებს ფინანსური პრობლემების გამო აჩერებს. ამასთან Atlas Global-მა საქართველოში ფრენები ადრეც შეწყვიტა, შეგახსენებთ და ერთწლიანი პაუზის შემდეგ ამ წლის 16 ივლისიდან დააბრუნა შესაბამისად რეისები საქართველოს-თურქეთს შორის. Georgia Capitalma Georgia Real Estate Holding-ი დააფუძნა, რომელიც თავის თავში გააერთიანებს როგორც M-კვადრატ ჯგუფს, რომლის შემადგენლობაში იქნება M-კვადრატი და სამშენებლო კომპანია PK Construction-ი, ასევე სასტუმროებისა და კომერციული ქონებების მიმართულება. ეს ინფორმაცია გუშინ პრეს-კონფერენციაზე გააცნეს მედიის წარმომადგენლებს კომპანიიდან, გაჟღერდა საკადრო ცვლილებები და სიახლეებიც, მოკლედ, საკმაოდ ბევრი საინტერესო ამბავი გაგვიზიარეს, რომელიც რა თქმა უნდა, კომპანიის საომავლო გეგმებსაც მოიცავდა, რაც გულისხმობს ეს ცვლილებები Georgia Capital-ის მხრიდან დაანონსებული ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება სიუჟეტით. უნიკალური ქართული კულინარიისა და ტრადიციული მეღვინეობის პოპულარიზაცია საერთაშორისო მასშტაბით. Georgia Capital-ი მორიგ გათვლას ქვეყნის ტურისტულ პოტენციალზე აკეთებს. ახაშენი, თელავი, გუდაური, შოვი და მესტია. ეს ის ლოკაციებია, სადაც Georgia Capital-ის ახალი Ember Group-ის ბრენდის ქვეშ 6 სასტუმრო გაიხსნება, რომლის ჯამური საინვესტიციო ღირებულება მომდევნო 3 წლის განმავლობაში 75 მილიონი ამერიკული დოლარი იქნება. სასტუმროების მიმართულება საქართველოს უძრავი ქონების ჰოლდინგის ქვეშ იქნება. ჰოლდინგი, რომელიც Georgia Capital-მა დააფუძნა, თავის თავში გააერთიანებს როგორც M-კვადრატ ჯგუფს, ისე სასტუმროების და კომერციული ქონებების მიმართულებას. ჰოლდინგის ხელმძღვანელი კი M-კვადრატ ჯგუფის გენერალური დირექტორი ირაკლი ბუგდელაძე იქნება. ტურიზმის და სასტუმროების მიმართულებით ჩვენ განვაცხადეთ დღეს ახალი ბრენდის, ახალი მიმართულების Amber ჯგუფის ჩამოყალიბების შესახებ. გარდა Amber ჯგუფისა, ჩვენ ჯგუფს აქვს სტრატეგიაში საერთაშორისო ბრენდული სასტუმროების გახსნაც. მათ შორის ერთ-ერთი მათგანი არის კემპინსკი, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. უახლოესი 3-4 წლის განმავლობაში ჩვენ ვაპირებთ ჯამში 12 სასტუმროს გახსნას. აქედან ერთი უკვე გახსნილია, როგორც გითხარით, რამადა ანკორის ბრენდით. ამ 12 სასტუმროში 1200 ოთახზე მეტი იქნება განთავსებული და ჯამური ინვესტიცია, რაც განხორციელდება, აღემატება $130 მილიონ.
ირაკლი ბურდილაძეს კი ემკვადრა ჯგუფის გენერალური დირექტორის პოსტზე BK Construction-ის ხელმძღვანელი შოთა ბერეკაშვილი ჩაანაცვლებს. ბერეკაშვილმა ემკვადრა ჯგუფის საომავლო გეგმებზეც ისაუბრა. მომავალი 5 წლის განმავლობაში კომპანია 410 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს. ამასთან მომავალ 3 წელიწადში გეგმაშია სვეტის პროექტების დასრულებაც. მომავალი 5 წლის განმავლობაში ემკვადრატი აპირებს 3 დიდი პროექტის განხორციელებას, რომლებიც მოიცავს უბნების განვითარებას, საერთო ჯამში ეს არის მილიონი კვადრატული საცხოვრებელი ფართის აშენებას, რომელიც გამოიხატება 410 მილიონი დოლარის ინვესტიციებში და ყოველწლიურად 2500 სამუშაო ადგილის შექმნაში. საერთო ჯამში საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას პოზიტიურად უყურებთ. ამის შედეგია ის, რომ გადავართ, რომ 410 მილიონი დოლარის ინვესტიციები გავახორციელოთ. ჯორჯია კაპიტალი აგრძელებს საქართველოში ინვესტირებას და ქვეყანაში ტურიზმის განვითარების ხელშეწყობას. როგორც კომპანიაში ამბობენ ჯორჯია Real Estate Holdings პლატფორმით მომავალი 5 წლის განმავლობაში 540 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციის განხორციელება იგეგმება. ვინც მიწის დარეგისტრირება წლის ბოლომდე ვერ მოასწრო და ვერ ასწრებს, მათთვის ვადებმა კიდევ ერთხელ გადაიწია. მიწის რეგისტრაციის გამარტივებული უფასო მომსახურება 2022 წლის 1 იანვრამდე ისევ ძალაში იქნება, თავად ამ პროექტის პრინციპი კი უადოდ შენარჩუნდება. ეს ინფორმაცია მედიას მთავრობის ხდომის შემდეგ იუსტიციის მინისტრმა გაუზიარა დეტალურად, როგორ მიდის რეფორმა, რომელიც 2016 წლიდან დაიწყო და რა არის გარანტია, რომ რაღაც კონკრეტულ ვადაში მისი დასრულება მოხდება. ამაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენ სტუმართან ვახტანგ ბოხაშვილის ჯევრესტრის ეროვნული სააგენტოს ადმინისტრაციული წარმოების სამსახურის უფროსი შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. უკვე დასმულ კითხვას გავიმეორებ, რამდენად შეიძლება რომ არსებობდეს განსაზღვრება და იმისათვის რომ მიწების რეგისტრაცია ოდესმე დასრულდეს. მთავარია კიდევ 3 წლით არ გადადონ მათ, ვისაც შეეძლოთ აქამდე წესარგებლად ამ პრობლემას. ხო, ამ მიზეზებზე აუცილებლად შეგეკითხებთ, რატომ არ ირეგისტრირებენ ხშირ შემთხვევაში ვთქვათ მიწებს, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენ ხედვაში რამდენად არსებობს ის ვადა, რომ თუნდაც 2022 წლის ბოლომდე ეს მიწები რაც არა, 2022 წლის 1 იანვრამდე, 2021 წელი სრულად იქნება, მაგრამ რომ 1.5 მილიონი ჰექტარი არის დარჩენილი. როგორც ვიცი, რომ ეს მიწები დარეგისტრირდეს. მიწების რეგისტრაციის პროცესი თავისთავად კომპლექსური პროცესია და ეს პრობლემატიკა ჩვენთან, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობრივ გვერგო 90-იანი წლებიდან, როდესაც მიწის რეფორმა სრულყოფილად არ ჩატარდა, დოკუმენტაცია სრულყოფილად არ გაიცა და ასე შემდეგ. ამჟამად მიმდინარე მიწების რეგისტრაციის რეფორმა მოგეხსენება დაიწყო 2016 წელს. 3 წელია მიმდინარეობს და უკვე დარეგისტრირდა 738,000-ზე მეტი მიწის ნაკვეთი. ეს არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი და თუ შევადარებთ დამოუკიდებლობის მოპოვებიდან 2016 წლამდე მაჩვენებელს, ეს სამჯერ აღემატება მანამდე არსებულ მონაცემებს. ფაქტობრივად მოსახლეობის აქტიურობამ და განცხადებების რაოდენობამ სახელმწიფოს მისცა იმის შესაძლებლობა უკეთესად გაენალიზებინა ყველა პრობლემა მთელი საქართველოს მასშტაბით და ის კანონპროექტი, რომელიც გუშინ მთავრობამ დაამტკიცა და პარლამენტს წარუდგინა, უფრო მეტად ამარტივებს იმ პროცედურებს, რაც აქამდე იყო გაწერილი. ნათქვამია ასეთი რამ, რომ 3 წელი არის ის საშუალო პერიოდი, რომლის განმავლობაში შესაძლებელი უნდა იყოს მთელი საქართველოს მასშტაბით მიწების რეგისტრაცია ბოლომდე თუ არა მათი ძირითადი ნაწილი წინასწარ ამის თქმა ბუნებრივია და პროგნოზირება მთელი სიზუსტით არის შეუძლებელი. ეყოფა თუ არა მაგას ბრძანე? ეყოფა თუ არა, თუმცა წესით უნდა ეყოს, იმიტომ რომ ეს მონაცემები გარკვეულწილად დათვლილია და არსებობს ამის. ვთქვით რომ ბოდიშკირკი გაანალიზეთ რა პრობლემები არსებობდა. რა იყო პრობლემა? ეს იყო თქვათ რაღაცა ბიუროკრატიული საკითხები, რომელიც მიწის აზომვას, შემდეგ დოკუმენტების შედარებას, ძველი დოკუმენტების ამოღებას, ზოგ შემთხვევაში სასამართლო განხილვებს ექვემდებარება თუ არის შემთხვევები, როდესაც მოსახლეობის მხრიდან არ არის აქტიურობა. აი მაგალითად, სულ სხვა თემაზე საუბრისას ჩვენს ერთ-ერთ რესპონდენტთან ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები იყვნენ, გამოიკვეთა, რომ ადამიანები მიწებს მათ შორის იმის გამო არ ირეგისტრირებენ, რომ მათ სოციალური დახმარება არ შეუწყდეთ, ან არ ქონდეთ შესაბამისად ქონების გადასახადი, შემდგომ დამატების გადასახადი და ასე შემდეგ. ბევრი მიზეზი შეიძლება არსებობდეს. დღეს არის თუ არა სუბიექტური მიზეზები თვითონ მიწის პოტენციალ
ოფიციური მფლობელს, რომელსაც შეუძლია დაირეგისტროს ეს მიწა, რომ მან არ დაირეგისტრიროს, თუ ეს ხდება უბრალოდ დროში გაწელვის საკითხები არის. რა არის ძირითადი იმ ანალიზის საფუძველზე, რომელიც თქვენ გაუთაკეთებული? დიახ, აი ბოლო საკითხიდან დავიწყებ. ახალი კანონპროექტი ითვალისწინებს ასეთ რეგულაციას, რომ თუ სოციალურად დაუცველი პირი 2021 წლის 1 იანვრამდე დაირეგისტრირებს მიწის ნაკვეთს ამ კანონის საფუძველზე, მას სარეიტინგო ქულა არ შეეცვლება და ამ შემთხვევაში სოციალური დახმარება, რასაც იღებს, ეს არ მოეხსნება. ასევე პრობლემა ეს რეალურად იყო პრობლემა და ეს არის გამოხმაურება სახელმწიფოს. ეს იყო ერთ-ერთი პრობლემა, თუმცა მე ვერ ვითხოვდი, რომ აქტიურობა მოსახლეობის მხრიდან იყო ძალიან დაბალი. პირიქით მომართვიანობა ამ 3 წლის განმავლობაში 5 ჯერ გაიზარდა წინა წლებთან შედარებით. მოსახლეობის დაინტერესება მაღალია, ბუნებრივია და ყველა ის პრობლემატიკა, რაც ყველა მუნიციპალიტეტში არსებობდა, ეს გაანალიზდა, შეიქმნა ერთიანი, დაიხატა რაღაც ერთიანი სურათი და ეს ახალი კანონპროექტი მიზნად ისახავს ამ პრობლემების მასშტაბურ მოგვარებას. პირველ რიგში, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორც თქვენ თქვით და ეს ასია, კანონი ხდება უვადო. პრინციპი, ერთი სარკმლის პრინციპი არ წყდება და მოქალაქე მხოლოდ უნდა აზომოს მიწის ნაკვეთი, მიმართოს განცხადებით რეგისტრატორს და რეგისტრატორი იწყებს ყველა საჭირო დოკუმენტაციის მოძიებას. მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე არის ის, რომ მუნიციპალიტეტს ეძლევა უფლება დაადასტუროს ცნობით, რომ კონკრეტული პირი ან ოჯახი ფლობს აკარმიდამო მიწის ნაკვეთს და ბარში წესდება ზღვრული ნორმა 1.25 ჰექტარი, მთაში წესდება ზღვრული ნორმა 5 ჰექტარი. აი ამ ფარგლებში თუ მუნიციპალიტეტი დაადასტურებს პირის მიერ საკარმიდამო ნაკვეთის ფლობას, რეგისტრაცია იქნება შესაძლებელი. ეგ სისტემურის ნაწილია. არა, ეს სპორადულის ნაწილია. კი, ახალი კანონი ისევ ასე ვთქვათ ინარჩუნებს სისტემური და სპორადული რეგისტრაციის სისტემას, ორივე სისტემას ითვალისწინებს და როგორც პრაქტიკა მაჩვენა, სისტემური რეგისტრაცია, ასე ვთქვათ, საპილოტო რეგისტრაცია უკვე განხორციელდა 12 საპილოტო არეალში, მათ შორის ეს გამოცდილებაც იქნა გათვალისწინებული ახალი კანონპროექტის შედგენის დროს და ასევე სპორადული რეგისტრაციაც აჩვენებს იმას, რომ ასე ვთქვათ, მომართვიანობა არის საკმაოდ მაღალი და მოსახლეობა არის აქტიური ამ მიმართულებით. ასევე მნიშვნელოვანი პრობლემა იყო უმიწო კომლების საკითხი, როდესაც კომს არ ეწერა მიწა საკომლო წიგნში და წესდება 0.75 ჰექტარი ზღვრული ნორმა ამ შემთხვევაშიც თუ ზოგადად დავადგენთ რომ კომლი ირიცხება კონკრეტულ სოფელში, მაგრამ მას მიწა არ აწერია 0.75 იქნება კანონით დადგენილი ნორმა, რომლის ფარგლებშიც შეძლებს საკუთრების უფლების რეგისტრაციას. თვითნებურად დაკავებულთა თემა მაინტერესებდა, სანამ სხვა საკითხებზე გადავალთ. ამ კუთხითაც მგონი გარკვეული ლეგიტიმაცია ეძლევა სააგენტოს თუ არ ვცდები, ხო? მნიშვნელოვანი სიახლე არის ის, რომ სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში თვითნებურად დაკავებულ მიწებზე საკუთრების უფლების აღიარებას მუნიციპალიტეტის კომისიების ნაცვლად გააკეთებს საჯარო რეესტრი. ამ შემთხვევაში შემოდის მნიშვნელოვანი სიახლე ის, რომ საჯარო რეესტრს შეიძლება საკუთრების უფლების აღიარება იმ შემთხვევაშიც კი თუ მიწის ნაკვეთზე არ დგას შენობა ნაგებობა ან ასაღიარებელი ნაკვეთი არ არის საკუთრებაში არსებული ნაკვეთის მომიჯნავე. ან თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღეს აღიარების კომისიები არიან შეზღუდული ამ ორი კრიტერიუმით, ან შენობა ნაგებობა უნდა იდგეს, ან უნდა იყოს ეს მიწის ნაკვეთი მომიჯნავე. საჯარო რეესტრს აღნიშნული შეზღუდვა არ ექნება და თუ დადასტურდება, რომ პირი ნამდვილად 2007 წლამდე ფლობდა ასაღიარებელ მიწის ნაკვეთს, მიღებული იქნება დადებითი გადაწყვეტილება. ბატონო ვახტანგ, რას ველით, რა ტიპის ტრაფიკს ველით ამ დათქმებიდან გამომდინარე, გულისხმობ სისტემურსაც და სპორადალურსაც, თუ 3 წლის თავზე, რაც ქალბატონმა მინისტრმა ბრძანა, ეს არის 738,000 განაცხადი, რომელიც სამჯერ მეტია წინა პერიოდზე. ამ დათქმებიდან გამომდინარე, რა ტრაფიკისთვის არის და აი ამ სისტემური ცვლილებებიდან გამომდინარე სააგენტო. შეიძლება ამის პროგნოზირება ამ რაოდენობის მე გამიჭირდა სანამ თქვენთან შეხვედრისთვის ვემზადებოდი რაიმე ტიპის მონაცემები. არა, პროგნოზი ვერ გავაკეთე, უბრალოდ ვცდილობდი ამას თან დამედარებინა, მაგრამ სხვა არამეა ეს. პირველ რიგში, რაც მინდა აღვნიშნო, კანონი უფრო მეტად ამარტივებს აქამდე არსებულ რეგულაციას. აი მაგალითისთვის გეტყვით ასეთ რამეს, მთელი რიგი დოკუმენტებისთვის დადგენილი იყო მინიმალური რეკვიზიტები. პრაქტიკა მაჩვენა, რომ მთელ რიგ შემთხვევებში ეს
ერთი ან ორი რეკვიზიტი ამ დოკუმენტებს აკლდა, ან მიღება ჩაბარების აქტს, ან საგადასახადო სიას, ან თუნდაც მებაღის წიგნაკს და ასე შემდეგ. კანონს შემოაქვს უფრო მეტად ლიბერალური მიდგომა დოკუმენტების მიმართ და ადგენს ასეთ რამეს, რომ თუ დოკუმენტი გაცემულია ზოგადად 2007 წლამდე, მთავარია დგინდებოდეს ვინ არის მესაკუთრე პირი, სად მდებარეობს მიწა და რა ფართობის მიწის ნაკვეთია. ანუ მთელი რიგი ფორმალური მოთხოვნები, რაც აქამდე იყო დაწესებული, მართალია ისედაც გამარტივებულ რეგულაციას გვთავაზობდა, მაგრამ პრაქტიკა მაჩვენა, რომ ზოგჯერ აკლია ან ბეჭედი, ან ხელმოწერა, ან თარიღი, ან ასე შემდეგ. ამ კუთხით ჩვენ ველოდებით რამოდენიმე ასეულათას რეგისტრაციას მხოლოდ დოკუმენტების ასე ვთქვათ ლეგალიზების კუთხით. რაც შეეხება ასევე იმ საკითხებს, როდესაც პირს ხელზე აქვს დოკუმენტის ასლი და არ აქვს დედანი. კანონი არ ითვალისწინებს დედნის გარეშე საკუთრების უფლების რეგისტრაციას, ესეც იცვლება იმ შემთხვევაში, თუ დადგინდება, რომ იდენტური ასლი და ასეთი არის ბევრი ეროვნულ არქივში ინახება ან საჯარო რეესტრში. ანუ მოპოვებადია მაგას ბრძანებ? დიახ, ანუ თუ იდენტური ასლი არის რომელიმე ადმინისტრაციულ ორგანოში, უკვე შესაძლებელი იქნება საკუთრების უფლების რეგისტრაცია. ჩვენ არა ვართ ყოველ შემთხვევაში ბიზნესმენი ეს ჩვენი ბოლო კითხვა არის განებივრებული, რომ საჯარო უწყებები ხშირად მიმართავდნენ რიას. და ეს ყოველთვის იყო ჩვენგან კრიტიკის საგანი. აქ ქალბატონმა ვიცე-პრემიერმა პირიქით რიათი დაიწყო, რაც ცალსახად ჩვენი მხრიდან მოსაწონია, თუმცა რა დადო ამ დოკუმენტმა, აი ამის შინაარსი საბოლოო ჯამში რეგულირების ეფექტი. საქმის კურსში არა ვარ, თქვენ ხო არ გაგვიზიარებით ამასთან დაკავშირებით რა იმ ინფორმაციას. სამწუხაროდ ვერ გეტყვით, ანუ თქვენ კითხულობთ კანონ პროექტზე უშუალოდ? უშუალოდ კანონ პროექტთან დაკავშირებით. კანონ პროექტი, ანუ პროგნოზი არის ასეთი, რომ კანონ პროექტი მნიშვნელოვნად გაამარტივებს კიდევ რეგისტრაციას, რაც აქამდე იყო და ბუნებრივია მოლოდინი არის იმის, რომ მიწები ბოლო-ბოლო დარეგისტრირდება საბოლოოდ და გვექნება სრული საკადასტრო დაფარულობა მთელი ქვეყნის მასშტაბით. და ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ძალიან მნიშვნელოვანი ბუნებრივია. ჩვენ დავალოდოთ და როგორ იქნება ტენდენცია. ვახტანგ გოხაშვილს მადლობა. იგი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ადმინისტრაციული წარმოების სამსახურის უფროსია. კიდევ ერთი თემა გვაქვს, კი, ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ. მართალია თითქმის მთელი თვეა წინ შავ პარასკევამდე, ეს რა თქმა უნდა ბრჭყალებში, მაგრამ რა ვიყიდოთ, ამის დაგეგმვა არასდროს არ არის ადრე, როგორც ამბობენ. ექსპერტები ამბობენ, რომ 5 საუკეთესო პროდუქტი, რაც აუცილებლად უნდა იყიდოს მომხმარებელმა, დაასახელებენ მე-6 პროდუქტსაც, რომლის გაყიდვისაგანაც უმჯობესია თავი შევეკავოთ. მოკლედ, რა უნდა ვიყიდოთ 2019 წლის შავი პარასკევისათვის და როგორ უნდა დავზოგოთ ფული? ამის გარკვევას ერთი თვით ადრე მარიამ ადამია შეეცადა და ბიზნეს ინსაიდერზე ძალიან საინტერესო მასალაც აღმოაჩინა. ახლა საქმიანი დილის მაყურებელს უნდა გაუზიაროთ რჩევები, რომელიც შეგვიძლია რომ შავი პარასკევისათვის კარგად დავიმახსოვროთ. 29 ნოემბერი შუადღის 12 საათი ამერიკის დროით. ეს არის დრო, როდესაც მსოფლიოში ყველაზე შავი პარასკევი დგება, როცა კომპანიები Amazon, Best Buy, Walmart, Target, Microsoft და ზოგადად ყველა ონლაინ მაღაზია პროდუქციაზე ღირებულებას მაქსიმალურად ამცირებს და მასობრივ შოპინგში ვერთვებით. რა ვიყიდოთ 2019 წლის შავ პარასკევს? ექსპერტები ამბობენ, რომ საუკეთესო არჩევანი შევაჩეროთ ტელევიზორებზე, სახლის ჭკვიან მოწყობილობებზე, ვიდეო თამაშებსა და სამზარეულოს ტექნიკაზე. და კატეგორიული უარი ვთქვათ Apple-ის მოწყობილობების, ტანსაცმლის, სმარტფონების, სათამაშოებისა და ავეჯის შეძენაზე. ამას ხსნიან იმ მიზეზით, რომ მაღაზიების ნაწილს თვალიწინა საშობაო პერიოდზე უჭირავს და არ სთავაზობს მომხმარებელს რეალურ ფასდაკლებას. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ისეთ მაღაზიებში, როგორიც არის მაგალითად Victoria's Secret, აუცილებლად გაიმართება შავი პარასკევი, თუმცა მომხმარებელი მოგებული მაინც ვერ დარჩება, რადგან შობის შემდეგ ეს მაღაზია დაიწყებს უზარმაზარ ფასდაკლებებს უფრო ფართო არჩევანით, რაც მომხმარებლებისათვის გაცილებით მიმზიდველი იქნება. გარდა ამისა, მართალია ტექნიკის უამრავი მაღაზია გვთავაზობს სარფიან გარიგებას შავ პარასკევს, თუმცა წელს Apple მათ შორის არ იქნება. როგორც წესი, კომპანია არ უკეთებს ფასდაკლებას საკუთარ პროდუქციას Black Friday-ისათვის და შობას ელოდება, ასე რომ ბევრი ნივთის შეძენა საშობაოდ უმჯობესია. რასაც ვერ ვიტყვით Amazon-ზე და ყველას, ვისაც აქ შოპინგი უყვართ, შესაძლებლობა ექნება მინიმუმ 40%-იანი ფასდაკლებით ისარგებლონ პროდუქციაზე. მათ შორის ყველაზე მოთხოვნადი ბრენდი ამ დღეს Adidas-ია, რომელსაც 40%-იანი ფასდაკლება ექნება. ყავის აპარატებზე 70%-იანი, ხოლო Xbox-ის შეძენას $100 უფრო იაფად შეძლებთ. რაც შეეხება Walmart-ის მომხმარებლებს
შავ პარასკევს მე-6 თაობის iPad-ს $259 სთავაზობს, რაც საბაზრო ღირებულებაზე $100 ნაკლებია. HP-s ნოუთბუქის შეძენა კი, რომელსაც Touch-ის ფუნქცია აქვს, მსურველებს $259 შეიძლებათ. საყოველთაო ფასდაკლებაში ერთვება თანამედროვე ტანისამოსის ერთ-ერთი ცნობილი ონლაინ მაღაზია ბოჰო და შავი პარასკევისთვის. ტანსაცმლის ყველა სახეობაზე 60%-იან ფასდაკლებას აცხადებს და მოიცავს როგორც ქალის, ასევე კაცისა და ბავშვის ნივთებს. რაც შეეხება ლევისის საიტს, აქ ტანსაცმლის შეძენა 40%-იანი ფასდაკლებით შეგეძლებათ. რაც მთავარია, ონლაინ შოპინგის შემთხვევაში თავისუფალი იქნებით მიტანის გადასახადისგან, ხოლო ორი ნივთის შეძენის შემთხვევაში 50%-იან ფასდაკლებასაც მიიღებთ. მოკლედ, შეთავაზებების ჩამონათვალი ბევრია. მთავარია სასურველი პროდუქცია იპოვოთ და იჩქაროთ მისი შეძენა, რადგან როგორც ამბობენ, რაოდენობა შეზღუდულია, დრო კი ლიმიტირებული. საქმიანი დილით დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ბექაბაციკაძესთან ერთად და ძალიან საინტერესო სტუმრები უნდა წარმოგიდგინოთ. იქამდე მოკლედ გეტყვით 10 წელი და პირველი ადგილი Forbes-ის რეიტინგში, ჯერ მხოლოდ ქართული Forbes-ის სამშენებლო სფეროს რეიტინგებში, თუმცა კომპანია ანაგის დამფუძნებლებს და შემქმნელებს ყველაფერი წინ აქვს. ძალიან საინტერესო რეიტინგი ამთვის Forbes-ის ნორმაში და მას აუცილებლად უნდა გაიცნოთ. მოკლედ მე მაინც გეტყვით, ანაგმა 2018 წელს შემოსავლის სახით $294,000 მიიღო. მოგებამ $25 მილიონს გადააჭარბა, ხოლო მთლიანი აქტივების მოცულობა ანაგის შემთხვევაში გასულ წელს იყო $177,823,000. კომპანია ანაგის გენერალური დირექტორი ჩვენი ახალი გამოცემის დღის გმირით დამსახურებულად გახდა. 3 ათეული წლის მანძილზე კომპანია ბიუჯეტში $300 მილიონამდე შეიტანა, ხოლო მხოლოდ 2018 წელს კი ბრუნვამ $250 მილიონს მიაღწია. ჯგუფის მიერ 30 წლის განმავლობაში დასრულებული ობიექტების რიცხვი 250-ს აღწევს, აქ დასაქმებულთა რაოდენობა კი 3000-მდე ადამიანს ითვლის. ახლა რაც შეეხება მეორე ადგილს ამ პოზიციაზე რეიტინგში ჰუალინგის საერთაშორისო ეკონომიკური ზონა მოხვდა. მოკლედ მასპინძლობს სტუმრებს, ჩვენი სტუმრები არიან გიორგი დარჩიაშვილი, თიბისის კორპორატიული და საინვესტიციო საბანკო ბიზნესის დირექტორის მოადგილე და კეთი ადეიშვილი, ანაგის დეველოპმენტის გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორი დილომშტობის მოგესალმებით. ძალიან საინტერესო პროექტზე უნდა ვისაუბროთ. თიბისი
თბილისი ანაგთან თანამშრომლობის დეველოპმენტის მიმართულებას იწყებს და დღეს მაყურებელს უნდა წარუდგინოთ ეს სიახლეები. მოდი დავიწყოთ ამ თანამშრომლობის ფორმებით, რას მოიცავს ის, რა სიახლეების გვაქვს საუბარი და გიორგი, შენგან დავიწყოთ, რა ურთიერთობა იწყება ანაგთან თქვენი მხრიდან. უბრალოდ გრძელდება უყოთ ახალი ფორმით. კი, ნამდვილად მე პირველ რიგში აღნიშნავ ჩვენს უკვე არსებულ პარტნიორობას კომპანია ანაგთან, ჩვენ მრავალ წელია უკვე ძალიან წარმატებით პარტნიორობთ მშენებლობის მიმართულებით. ჩვენ არაერთი ძალიან საინტერესო პროექტი გავაკეთეთ ერთად და ეს იყო თიბისის ბანკის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელებული. კომპანია ანაგი უკვე ძალიან ბევრი წელია, 30 წელზე მეტია ამ მიმართულებით საქმიანობს და არაერთი ძალიან სტრატეგიული ქვეყნისთვის ძალიან სტრატეგიული და მნიშვნელოვანი პროექტია განხორციელებული. რაც შეეხება ახალ მიმართულებას, ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ კომპანია ანაგი უკვე შედის ბინამშენებლობის სექტორში და გვჯერა, რომ იგი ისევე როგორც სამშენებლო მიმართულებით დაამკვიდრებს ახალ სტანდარტებს ამ მიმართულებითაც. პარკომი ვიტყოდი, რომ არის ამის ნამდვილი მაგალითი და იქეთი ისაუბრებს დამატებით ამ მიმართულებაზე, რას მოიცავს ეს პროექტი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ანაგი დეველოპმენტთან პირველივე პროექტში გაგვეფორმებინა თანამშრომლობის ხელშეკრულება. ამ თანამშრომლობის ხელშეკრულების ფარგლებში ჩვენ იპოთეკურ სესხების გაცემას მოვახდენ ძალიან გამარტივებული წესით. შესაბამისად, პარკომის პროექტში ბინის შემსყიდველების სურველებს შეეძლებათ შეიძინონ ბინა ძალიან გამარტივებული პირობებით და გრძელვადიან იპოთეკური სესხი. ბევრი არ გიფიქრია, ხო ალბათ თანამშრომლობაზე ხა ანაგის ისტორია ამის კარგი საფუძველი არის, კიდე მიხარებ პირველში ამ ამპლუით თქმას ვცლობ საქმიანობის ეთერში უკვე და გილოცავთ კომპანიის იუბილეს, ამ მნიშვნელოვანი საიუბილეო თარიღი გაქვთ, სიახლეები, რომელიც კომპანიას აქვს, პრინციპში ჩვენ გავხსენით ამ პარტნიორობით ამას საუბარი, მაგრამ რატომ გადაწყდა, რომ ანაგის ამ მიმართულებით განვითარებაც დაწყებულიყო? ნუ პორტფოლი 10 წლის განმავლობაში საკმაოდ მსხვილი არის. დიდი გამოცდილება არის, მაგრამ რატომ ახლა უკვე 10 წლის იუბილეზე, 30 წლის იუბილეზე ამ მიმართულებით? სამშენებლო კომპანია ანაგის წარმატებული 30 წლიანი ისტორიის ლოგიკურ გაგრძელებად შეგვიძლია ჩავთვალოთ ის ფაქტი, რომ გადავწყვიტეთ ანაგი დეველოპმენტის მიმართულების დამატება. აქვე აღნიშნავ, რომ სამშენებლო კომპანია აგრძელებს უცვლელად თავის ძირითად საქმიანობას სამშენებლო სექტორში და დეველოპმენტი მის ერთ-ერთ დამატებით მიმართულებას წარმოადგენს. ჩვენი მიზანი, პრიორიტეტი ნამდვილად არ არის რაოდენობა და მასშტაბი. ანაგი დეველოპმენტის მთავარი შეიძლება ესე ვთქვათ, მიზანი, გვინდა ახალი სიტყვა ვთქვათ დეველოპმენტში, პროექტების ხარისხით და გამორჩეული კონცეფციით, რაც გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ ჩვენ მიერ შეთავაზებულ პროექტებში აუცილებლად შევთავაზებთ მომხმარებლებს საკუთარ სარეკრეაციო სივრცეს, რომლის რეალური დეფიციტია საქართველოში და თბილისში. ჩვენ აუცილებლად შევქმნით და ვაპროექტებთ ჩვენს კომპლექსს და მომავალ პროექტებს იმ გათვლით, რომ ადამიანებს ჰქონდეთ აქტიური და ჯანსაღი ცხოვრებისთვის აუცილებელი ყველა პირობა და რა თქმა უნდა პრიორიტეტშია შიდა უსაფრთხოება, შესაბამისად უსაფრთხოების მაღალი სტანდარტებით იქნება აღჭურვილი ჩვენი ყველა პროექტი. ანაგი დეველოპმენტი სამწუხაროდ კონკურენტულ ასე ვთქვათ ამ ბაზარზე, ანაგი დეველოპმენტი აი ამ ოპერაციებით შემოდის, კიდევ დამატებით რა იქნება ოპერაციები, რომელიც ექნება ანაგი დეველოპმენტს და ის გათვლები, რომელსაც ვთქვათ მომავალში სხვა პროექტებში გეგმავთ და პროექტებზეც რომ დეტალურად აი რამდენი პროექტი იყო ჩამოყალიბებული მიმდინარე და გეგმაში რამდენი პროექტი. დღევანდელი მდგომარეობით პირველი ჩვენი პროექტი, რომელსაც წარვადგინეთ ბაზარზე, ეს არის პარკომი, პრემიუმ კლასის საცხოვრებელი კომპლექსი თბილისის ცენტრში. ვაკის ტერიტორიისთვის უპრეცედენტო დიდი სარეკრეაციო სივრცე აქვს, საკუთარი სარეკრეაციო სივრცე, რომელიც ჯამში 8000 კვადრატულ მეტრს მოიცავს. სადიკოვეთ ვაკეში ახლა საინტერესო. დაგვიკავშირდით აუცილებლად გაჩვენებთ, ეს არის ვაკის პოლიციის კორტების მიმდებარედ არსებული ტერიტორია. ინფრასტრუქტურა, რომელიცაც გამოირჩევა ჩვენი პროექტი პარკომი, მოიცავს შიდა დაცულ ეზოს, გამწვანებულ ტერასებს, საკუთარ 25 მეტრიან აუზს, ფიტნეს ცენტრს, შიდა ეზოში მოწყობილი იქნება სპორტული და საბავშვო მოედნები, თითოეული შენობა აღჭურვილია თავისი ლობით, კონსიერჟის სერვისით და რაც ძალიან საინტერესოა, პარკომის წინ არსებულ 2 ჰექტარ მიწის ფართობზე, რომელიც ახლა მერიის საკუთრებაშია და რომელიც რეკრეაციულ ზონას ეკუთვნის, უახლოეს პერსპექტივაში იგეგმება პარკის მშენებლობა, განაშენიანება, რომლის მოწყობაშიც აქტიურ მონაწილეობას ჩვენი კომპანიაც მიიღებს. თუმცა ეს იქნება არა თქვენი საკუთრება, არა, ეს იქნება ჩვენს წინ არსებული რეკრეაცია და ჩვენს
როგორ თქვა, საკუთრებაში არსებულ ტერიტორიასაც შეეხება, ეს არის 8000 კვადრატული მეტრი, როგორც უკვე აღნიშნე, ვაკისთვის უპრეცედენტოდ დიდი სარეკრეაციო სივრცე. კეთილი, ანაგი არ ოპერირებს ლოკალურად, ამ მხოლოდ თბილისისათვის ან რომელიმე რეგიონისათვის, მთელი საქართველოს მასშტაბით ახორციელებს პროექტებს და ძალიან ბევრი მიმართულებით აქვს პროექტები. ახალი მიმართულება დეველოპმენტი, რომელიც თქვენს პორტფელში ჩნდება, თბილისის გარდა თუ უმიზნებს რეგიონებში, თქვათ, სამშენებლო სამუშაოებს, საკურორტო ზონებში სამშენებლო სამუშაოებს და გიორგი, მე შემდეგ კითხო, თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ამ მიმართულებით გაფართოება კომპანიის მხრიდან, თუ კი ის გადაინაცვლებს, თქვათ, რომელიმე საკურორტო ზონაში ან რომელიმე რეგიონში. დღეს უკვე შემიძლია ვილაპარაკო ანაგი დეველოპმენტის კიდევ ერთ პროექტზე, ვილა ამბასადორზე, რომელიც არის ამბასადორი კაჭრეთის სასტუმრო კომპლექსთან კოლაბორაციით შექმნილი პროდუქტი. ეს არის ექსკლუზიური დიზაინის 45 შეზღუდული რაოდენობის 45 ვილა, რომელიც მდებარეობს კაჭრეთის ტერიტორიაზე, ამბასადორი კაჭრეთის გოლფის მოედნის მიმდებარედ. არის ძალიან საინტერესო კონცეფცია. თავის მომხმარებლებს შევთავაზებთ საშუალებას, რომ შეიძინონ ვილა და ამავე დროს გახდნენ სასტუმროს განუყოფელი ნაწილი. მათ განკარგულებაშია ფაქტობრივად მთელი ის ინფრასტრუქტურა, რომლითაც გამოირჩევა კაჭრეთი ამბასადორის სასტუმრო. შესაბამისად, დიახ, თბილისის გარდა ჩვენ ვფიქრობთ და უკვე ამ პროექტითაც პასუხს ვცემთ ამ კითხვას, რომ კი რეგიონს სავარაუდოდ მოვიცავთ, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ეს ორი პროექტი გვაქვს და დრო გვიჩვენებს. აუცილებლად პარალელურ რეჟიმში ამ ინფორმაციაზე სიახლეებს შეგატყობინებთ. გავრცელდება თუ არა ყველა ის პარტნიორული, თქვათ, შეთავაზება მათ შორის ასეთ პროექტებზე, როგორზეც ახლა კაჭრეთზე ქეთი საუბრობთ. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება შეზღუდული თბილისის მასშტაბით. ჩვენთვის ანაგი არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პარტნიორი. შესაბამისად, ყველა ის შეთავაზება, რაც გვაქვს თბილისის მასშტაბით, გავრცელდება რეგიონებში და სხვადასხვა ბიზნეს მიმართულებაში, თუ კი ისინი გადაწყვეტენ ამ მიმართულებით შესვლას. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ესე იქნება. საბანკო სექტორის, თქვენი სექტორის გადამსახელი და ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ აი ეს თანამშრომლობის ყველა ეტაპზე, რამდენად ჩართული ხართ თქვენც მათ შორის ამ პროცესში, არა მარტო თქვათ, ანაგის შემთხვევაში კომპანიები ზოგადად შემთხვევაში, ნამდვილად მნიშვნელოვანია კომპანიამ განიცადოს აი ესეთ განვითარება, როგორც ამ შემთხვევაში ანაგმა გააკეთა და რამდენად ჩართული ხართ აი ამ პროცესში თქვენ კიდევ ერთხელ. კი ბატონო, ძალიან კაი კითხვა. ზოგადად თიბისი ბანკის სტრატეგია არის, რომ არა მხოლოდ რაღაც მარტო ფინანსური სერვისის მომწოდებელი იყოს და ასე ვთქვათ დაკრედიტებელი, არამედ ჩვენ ყოველთვის ჩართული ვართ თავიდანვე ამ რაღაც ღრმა კონსულტაციებში და ასე ვთქვათ თავიდანვე გავდივართ კლიენტთან იმ რაღაც ძირითად სტრატეგიულ მიმართულებებს, რაც მათთვის არის მნიშვნელოვანი. შესაბამისად, თავიდანვე ჩვენ ვიცოდით, რომ ამ მიმართულებით ანაგი ფიქრობდა შესვლას, რა თქმა უნდა, ესეთი კონსულტაციები ჩვენთანაც იყო გავლილი და თავიდანვე ასე ვთქვათ ინფორმირებული ვიყავით და კიდევ ერთხელ ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ ფინანსური პარტნიორთან მოხდეს ამ ინფორმაციის გაზიარება და წინასწარვე ერთობლივად იყოს ესეთი ფინანსური მხარდაჭერაც დაგეგმილი. შესაბამისად, ნამდვილად ასე არის და ეს ძალიან საინტერესო და ეს სწორი პარტნიორობა, როდესაც თავიდანვე ერთობლივად ხდება მსგავსი, ასე ვთქვათ, ინფორმაციის გაზიარება. როგორი არის ვადები თბილისში მიმდინარე პროექტთან დაკავშირებით? ანუ შეიძლება ითქვას, რომ პირველ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც დეველოპმენტის მიმართულებით თქვენს პორტფელში ჩნდება. პარკაუმი დასრულდება 2021 წლის დეკემბერში. ძალიან მალე. და ამ ფარგლებში, როგორც გითხარით, სრულად მოწყობილი ინფრასტრუქტურა დახვდება მომხმარებელს და ერთი-ორი სიტყვით ასევე ვიტყვი, კიდევ ერთ ახალ სტანდარტს ვამკვიდრებთ დეველოპმენტში, ეს არის განსხვავებული ბინის ჩაბარების პირობა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ კომფორტული პირობა, თავაზობთ კომფორტ სტანდარტ პლუსის კონდიციით ბინის ჩაბარებას, რაც ნიშნავს იმას, რომ ზუსტად ამისთვის არის შექმნილი ეს სახელი, რომ მერე განმარტოთ. კომფორტ სტანდარტ პლუსი გულისხმობს კოსმეტიკურ რემონტამდე მიყვანილ კონდიციას ჭკვიანი სახლის ელემენტებით, რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად ბინაში თითქმის ყველაფერია გაკეთებული და ერთადერთი რჩება დიზაინის ელემენტი, რომელშიც ადამიანის მნიშვნელოვანია, რომ ინდივიდუალურად იყოს ჩართული. ეს არის თქვათ იატაკის შერჩევა, ფილების შერჩევა და შეღება კედლების სასრულ ფერზე. სადაც ასევე ანაგი დეველოპმენტი აუცილებლად მიყვება თავის მომხმარებელს და დამატებით სერვისებს შესთავაზებს. სულ შემთხვევაში შესაძლებელი იქნება მათ შორის ესეც გადაგაბარონ და შემდეგ უკვე როგორც ამბობ ხომ გასაღები მიიღონ მხოლოდ იმისთვის რომ ცხოვრება დაიწყონ ახალ ბინაში. წარმატებებს გისურვებთ და ეჭვი მაქვს იმ ვარიდან გამომდინარე რომელიც თქვენ დასახეთ რომ ბევრ ძალიან საინტერესოს მოგყვებით კიდე ამ პროექტთან დაკავშირებით და წარმატებებს თიბისის პარტნიორებთან ერთად რომელიც ყოველთვის ძალიან საინტერესო შეთავაზებებს გვიზიარებს ხოლმე მათ შორის ჩვენს და მადლობა ამისთვის. გიორგი დარჩიაშვილს თიბისის კორპორატიული და საინვესტიციო საბანკო
ეკობიზნესის დირექტორის მოადგილეს და ქეთი ადეიშვილს ანაგი დეველოპმენტის გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. კიდევ ერთი ამბავი გვაქვს თქვენთვის. თბილისში უკვე წელიწადზე მეტი არსებობს ასეთი დასახელების თავთავი საკონდიტრო საწარმო, სადაც ორმა მეგობარმა ნანა ლეჟევამ და სალომე კლდიაშვილმა დედებისა და ბებიების ძველი ხელნაწერი რეცეპტები გააცოცხლეს და ბავშვების სურნელით საავსეთკობელი და გემრიელი გარემო შექმნეს. ბიზნესი გახსნიდან 5 თვეში უკვე მოგებაზეც გავიდა, თუმცა დამფუძნებლები არ ჩერდებიან და თიბისის ბიზნეს დაჯილდოებაში წიღებენ მონაწილეობას. თავთავს კი ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა, ვიდრე გავიგებთ, როგორ იქნება ამ დაჯილდოებაზე მათი შედეგები. აი კარებიდან ეს რა მაჭამე ტყვირის. როგორ ვაიმე? ირა შეეშინდა, მეც შემეშინდა. რა მოხდა? აი ის რომ მაჭამეთ, აი რაღაც სპეროგი კრემის, აი ეს ხანკომშის რო გვაქვს და ხან ატმის სპეროგი და ახალ წელს უნდა შემიკვეთოთ. აქ ასეთები ხდება 2, 3, 4 თვით ადრე დგებიან რიგში და საახალწლო სუფრას თავთავს ანდობენ. თავთავი კი ერთი გემრიელი, ბავშვობის სურნელით გაჟღენთილი სივრცეა, სადაც დედების, ბებიების, დიდი ბებიების რეცეპტებმა მოიყარა თავი და მომხმარებლამდე თავბრუს დამხევის სურნელით და გემოვნური თვისებებით მიდის. ჩემი საყვარელი კექსი ხელნაწერი რეცეპტების გაცოცხლება სალომემ და ნანამ ითავეს. მინიმალური კაპიტალით 1 წლის წინ დიდ რისკზე წავიდნენ. ჯერ იყო იდეა, შემდეგ იყო სესხი, იყო შიშის მომენტებიც, წინააღმდეგობებიც, მაგრამ არ ყოფილა უკან დახევის სურვილი და ბიზნესი შედგა. დღეს იმაზე მეტად თავდაჯერებულები, მიზანდასახულები, საკუთარ საქმეზე ორიენტირებული, ორი ძლიერი ქალბატონია, რომ კონკურენტულ გარემოში თავთავმა შეძლო და საკონდიტრო ინდუსტრიაში, სადაც მხოლოდ კონკურენცია განსაზღვრავს დიდ წარმატებასაც და დიდ მარცხსაც, ადგილი მყარად დაიმკვიდრა. დავიწყეთ მინიმალური კაპიტალით. რისკი იყო, ამიტომ ის კაპიტალი მინიმალური კი იყო, მაგრამ ჩვენ რისკზე წავედით მაინც და ძალიან მალევე შედეგს მივაღწიოთ. სადღაც 5-6 თვეში არა ნანო. კი, დაახლოებით მასე. სადღაც პატარა მოგებაზეც წავედით. სულ გვინდოდა. რაღაცა პერიოდები გვინდოდა, მე ყველას ჩვენი საქმე გვიჩნდებოდა. და ალბათ მომწიფდა დროც და ვითარებაც ისეთი, რომ აი გადავწყვიტეთ, მაგრამ ყველაზე დიდი ბიძგი ის იყო, რომ სალომემ მოახერხა ის, რომ აი ესეთი არაჩვეულებრივი ფართი აღმოჩნდა. თავიდანვე რაღაცა მიზანი და კონცეფცია, იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ გაგვაცოცხლებინეს ძველი რეცეპტები. ძველ რეცეპტებზე, რასაც ვერ გეტყვით, Google გეტყვიან ნანა და სალომე. აქ ყველა ძველი და დავიწყებული რეცეპტი ცოცხლდება, იწერება ახლიდან და შემდეგ წხვება. წხვება ბავშვობის სურნელით მივიწყებული გემოებით და მონატრებული ინგრედიენტების შეწყმით. თავთავზე შეყვარებული 2 დამფუძნებელი ქალი დღეს წარმატების იმ ეტაპზე არიან, რომ საკონდიტრო გამოცდილებით თიბისის ბიზნეს დაჯილდოების ნომინანტების სიაში აღმოჩნდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია, ჯერ მხოლოდ იმიტომ, რომ უფრო ცნობადი ხდები. მერე ალბათ ძალიან დიდი თანადგომა ექნება ჩვენ, სტიმული, ასეთი ხელშეწყობის გარეშე ძალიან რთული იქნება განვითარება. ძალიან შეგვიწყობა ხელი. ნანა და სალომე საქმეს ძირითადად თავად უძღვებიან. ყავთ ერთი მცხოველი და კონსულტანტი. მოთხოვნა დიდია, საქმე ბევრი. შესაბამისად, სამომავლოდ თავთავი არსებული ასორტიმენტის კიდევ უფრო დახვეწას, ახალი რეცეპტების მოძიება, გაცოცხლებას და ფილიალების დამატებასაც გეგმავს. არქიტექტორებს სერტიფიცირების გავლა დასჭირდებათ აღნიშნულ საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ მომზადებული კანონ პროექტი თვალისწინებს და ვალდებულებად შესაბამისად ამ კანონის დამტკიცების შემდეგ გაჩნდება. საქართველოსა და სომხეთის საჰაერო სივრცეში მფრინავ ხომალდებს უკვე თავისუფალი მარშრუტების გამოყენების შესაძლებლობა დღეიდან აქვთ. საჰაერო ნავიგაციამ სომხეთის საერნაოს მომსახურების პროვაიდერ ორგანიზაცია არმაცთან ერთად სამხრეთ კავკასიის რეგიონში პროექტი საქართველოსა და სომხეთს შორის თავისუფალი საჰაერო მარშრუტების დანერგვა დაიწყო. ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტის სპეციალისტებმა ბახმაროში ზღვის დონიდან 2000 მეტრის სიმაღლეზე ავტომატური მეტეოროლოგიური სადგური დაამონტაჟეს. ლონდონის საერთაშორისო გამოფენაზე საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ჯილდო გადაეცა. საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა 7%-ით არის 9 თვეში გაზრდილი. საქართველოში მაკდონალდს ქსელის მფლობელს შემოსავლები გაეზარდათ. რესტორნების მენეჯმენტის ინფორმაციით კომპანიის შემოსავალმა 2018 წელს 79,421,171 ლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 25%-ით გაზრდილი მაჩვენებელია.
Georgia Healthcare Group-მა საინვესტიციო ბანკის გალტენ ტაგარტის დახმარებით 50 მილიონის 5 წლიანი ობლიგაციები გამოუშვა. ფარმაცევტულმა კომპანიამ GMP Pharma-მ საერთაშორისო ფარმაცევტულ გამოფენაზე გერმანიაში საქართველოს როგორც ფარმაცევტული პროდუქციის მწარმოებელი ქვეყანა წარადგინა. Liberty სოციალურ პროექტებს აგრძელებს. Liberty-ის ინიციატივით ნატალი აკადემიაში 60 წლის ასაკის ზემოთ მსურველებს ახალი პროფესიის შეძენის და კვალიფიკაციის ამაღლების შესაძლებლობა ექნებათ. საქართველოს პოსტა კი 11 ნოემბერს დასაქმების ფორუმს გამართავს, რომლის ფარგლებშიც ნებისმიერ დაინტერესებულ პირს მიეცემა შესაძლებლობა პირისპირ შეხვდეს დამსაქმებელს, გაიაროს გასაუბრება და დასაქმდეს საქართველოს პოსტაში კურიერის პოზიციაზე. დღეს კიდევ ერთი სოციალური საწარმო უნდა გაგაცნოთ. ტურისტული ცენტრი ჩირდილი, რომელიც საზოგადოებრივი ორგანიზაცია ხევსურეთი და თემის ფარგლებში 2017 წელს შეიქმნა და ორ მიმართულებას აერთიანებს. ესენია კემპინგი, სადაც შესაძლებელია ღამის თევაკაროებში და ბანაკების მოწყობა ტურისტული ინვენტარის გაქირავებით. მეორე კვება და ღონისძიებების ორგანიზება. სოციალური საწარმო ტურისტებს მრავალფეროვან მომსახურებას თავაზობს, რომელიც მათ კონკრეტულ საჭიროებაზე და ინტერესებზეა მორგებული. ბანაკი ჩირდილი დაფუძნდა 2017 წელს ადგილობრივი საინიციატივო ჯგუფის მიერ. ბანაკის მისია არის ადგილობრივი ახალგაზრდების დასაქმება, მათი გააქტიურება, ხოლო მეორეს მხრივ ხევსურეთის როგორც განსაკუთრებულად საინტერესო კუთხის გაცნობა ფართო საზოგადოებისთვის. ხეობა და სოფელი ჩირდილი იყო უცნობი, ვიდრე ჩვენი საინიციატივო ჯგუფი განახორციელებდა სხვადასხვა აქტივობებს, დააფუძნებდა ბანაკს და ჩაატარებდა ხელოვნების ფესტივალ ჩირდილს. ბოლო 3 წელიწადში ჩვენი აქტივობების შედეგად მივაღწიეთ იმას, რომ ადგილობრივმა მოსახლეობიდან რამოდენიმე ოჯახმა წარმოიწყო ბიზნესი ამ ხეობაში და ასევე ტურისტულმა კომპანიებმა ხეობა ჩასვეს თავის მარშრუტებში. ბანაკის მიმართ ინტერესი თანდათანობით იზრდება, შესაბამისად იზრდება დასაქმებულთა რაოდენობა. მომავალი წლიდან გეგმავთ, რომ გავაკეთოთ უკვე სეზონური ბანაკები და უფრო გავაფართოვოთ დასაქმებულთა რაოდენობა და ჩვენი სერვისებიც. ბანაკი ჩირდილი მომხმარებელს თავაზობს ღამის თევას კაროებში, კვებით მომსახურებას და ასევე სალაშქრო ინვენტარის გაქირავებას. ბანაკს აქვს ასევე საინფორმაციო ცენტრის ფუნქცია და ასრულებს მედიატორის როლს, ადგილობრივ გიდებს ცხენის გაქირავების, მანქანის გაქირავების სერვისებსა და მომხმარებლებს შორის. ბანაკი ჩირდილი ჩვენთვის არის მრავალი შესაძლებლობების სივრცე, სადაც გვიხარია ყველას მოსვლა და გვჯერა, რომ სწორედ აქედან ძალიან ბევრ სასიკეთო ცვლილებას განვახორციელებთ ხევსურეთისთვის. განვაგრძობ საქმიანი დილა. სამშენებლო მასალების მწარმოებელი და იმპორტიორი კომპანია ნოვა 13 წლისა იუბილესთან დაკავშირებით ნოვა მომხმარებლებს ფასდაკლებებს თავაზობს. ნოვას ისტორია 2006 წლის 8 ნოემბერს პროდუქციის იმპორტით დაიწყო და 2011 წლიდან წარმოების ხაზების განვითარებით გრძელდება. ნოვა შოურუმებს თბილისსა და ბათუმში ფლობს და იქ შეხვდებით. სწორედ თბილისის ერთ-ერთ ფილიალში კი ახლა ნინი ლონგურაშვილი იმყოფება. ნინი, დილა მშვიდობის. როგორია საიუბილეო განწყობა ნინი? დილა მშვიდობისა, ბექა, ანა მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. საიუბილეო განწყობა ამაღლებული არის და არაჩვეულებრივი ამბით გერთდებით რეალურად გადაცემაში, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვინც აი ამ პროცესში არის სარემონტო პროცესში, ხო? გამომდინარე იქიდან, რომ ნოვა 13 წლის გახდა და აი ამ საიუბილეო დღესთან დაკავშირებით გადაწყვიტეს, რომ სიმბოლურად 13%-იანი ფასდაკლება განეხორციელებინათ ნოვას სრულ ასორტიმენტზე და ამაში გამოიხატება საწარმო კომპანია ნოვას მიერ წარმოებულ 200-ზე მეტ დასახელების პროდუქციაზე და ასევე ნოვას იმპორტირებულ პროდუქციაზე, როგორც სამშენებლო, ასევე სარემონტო მასალების 10,000-ზე მეტ პროდუქციაზე. მოდი ახლა ჩვენ კომპანია ნოვას საცალო გაყიდვების მენეჯერს მოვუსმინეთ, რომელიც დეტალურად გვიყვება აქციის შესახებ, თუ რას თავაზობს კომპანია ნოვა დღეს აქ შემოსულ მომხმარებლებს და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით.
ნოვა დღეს 13 წლის გახდა და სრულ ასორტიმენტზე ჩვენს საყვარელ მომხმარებლებს თავაზობთ თბილისისა და ბათუმის შოურუმში 13%-იან ფასდაკლებას. 3 დღის განმავლობაში ჩვენს მომხმარებლებს შეუძლიათ გვეწვივნონ და შეიძინონ სასურველი დასახელების პროდუქცია. ახლა კი დაპირებული სტუმარი ნაზი მაზანიშვილი შემოგვიერთდა გადაცემაში კომპანია ნოვას გაყიდვებისა და მარკეტინგისა და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელი დილა მშვიდობისა და მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. გილოცავთ პირველ რიგში იუბილეს. უღმესი მადლობა მოლოცვისთვის და მადლობა ყველა იმ მომხმარებელს, რომელმაც 13 წელი გაატარა ერთგულად ჩვენთან ერთად. ნოვას მისცა мотиваცია, რომ შეექმნა მეტი ქართული პროდუქცია და უახლოეს მომავალში ნოვა განსხვავებული სახით დაუბრუნდებათ მათ აუცილებლად და განსაკუთრებულად დღეს ხვალდაზე როგორც ჩვენი რიტეილ მარკეტინგის მენეჯერმა მოგახსენათ გვექნება აქციები, წარმახალისებელი აქციები, საჩუქრები და სიურპრიზები. რა იგულისხმება ეს გამართლებაზე არის ეს პრიზები გარდა 13%-იანი ფასდაკლების? ვინ იქნება მე-13 და ასე შემდეგ. რა ხდება? საიდუმლოდ შევინახავთ და მე უკვე ფოტოკოლაში ავსახავთ ბედნიერ მომხმარებლებს და იღბლიანებს, რომლებიც დღეს ნოვას სივრცეში მიიღებენ განსაკუთრებულ საჩუქრებს. ნაზი, ეს აქცია, ფასდაკლება და ეს სიურპრიზები, რასაც დღეს თავაზობს კომპანია ნოვა თავის მუდმივ მომხმარებლებს, როგორც თბილისში, ასევე ბათუმის ფილიალებშიც მოქმედებს, ხო? და ერთი დღის განმავლობაში თუ ეს გასტანს ნამდვილად. 8 ნოემბერს აქვს ნოვას იუბილე, 8 ნოემბერი, 9 და 10 ნოემბერი იქნება აქციის თარიღები. და ყველა ასორტიმენტზე, რაც კომპანია ნოვას საგამოფენო დარბაზში რა თქმა უნდა, ნოვა 200 ქართულ პროდუქციას აწარმოებს, შესაძლოა გუშინ ვითვლით რამდენი იყო და წლის ბოლოს როგორც ხვდებით 300-მდე უნდა დავამგვალოთ ეს რიცხვი და რა თქმა უნდა ძალიან გვახარებს და კიდევ ერთხელ მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც თითოეულ დეტალს ქნის ამ პროდუქციისას, იდეის ავტორია თუ შემქმნელი ფიზიკურად მოქმედებაში. ასევე ნოვას საგამოფენო დარბაზებში წარმოდგენილია 10,000-ზე მეტი დასახელების ნოვას იმპორტირებული პროდუქცია, რომელზეც შეუძლია მომხმარებლებმა ისარგებლონ, რა თქმა უნდა, ფასდაკლებებით. მადლობა იმისთვის, რომ გადაცემა აი ასეთი საინტერესო თემით დავიწყებთ და განსაკუთრებით იმ ადამიანებს უხარიათ დარწმუნებული, ვინც ამ პერიოდში არის რემონტის ციებ-ცხელებაში და საახალწლო ემზადებიან, ხო, ადამიანები და დაეწია ეს ფასდაკლებაც. რა თქმა უნდა. მადლობა. ნაზი მაზანიშვილი იყო ჩვენთან ერთად კომპანია ნოვას გაყიდვებისა და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ კომპანია ნოვა 13 წლის გახდა, შესაბამისად ეს იუბილესთან დაკავშირებით სიმბოლურად 13%-იანი ფასდაკლება აქვს სრულ ასორტიმენტზე, რომელიც 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება თბილისისა და ბათუმის ფილიალებში. კომპანია ნოვა 2006 წლის 8 ნოემბრიდან იმპორტირებული პროდუქციით დაიწყო და დღეს 15,000-ზე მეტ პროდუქციას აწარმოებს და მიდის მომხმარებლამდე. მადლობა ნინის, წარმატებები მინდა უსურვოთ ჩვენს ძალიან კარგ პარტნიორებს და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვან კომპანიას, რომელსაც მუდმივ ვიზიტი აქვს ამ პერიოდის განმავლობაში და კიდევ უფრო მეტი და საინტერესო სიახლეები მინდა რომ უსურვო, მით უმეტეს რომ საკმაოდ წყობრად მიდიან ამ დროის განმავლობაში ზრდისკენ და საკმაოდ კარგი შედეგებიც გვაჩვენეს ამ პერიოდის განმავლობაში. ჩვენ სხვა პოტენციურად მზარდი კომპანიებისთვის საინტერესო ამბები გვაქვს გასაზიარებელი. 5 ნოემბერს გაიხსნა და 15 დღის განმავლობაში შანხაის უმსხვილესი საგამოფენო ცენტრი საერთაშორისო საინვესტიციო და სავაჭრო გამოფენას მასპინძლობს. სტუმრებს შორის კი არის საქართველოს. ქართული დელეგაციის შემადგენლობაში გარდა ოფიციალური პირებისა, რომლებიც სხვადასხვა შეხვედრაში იღებენ მონაწილეობას და მოლაპარაკებას არსებული და სასურველი სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებისათვის აწარმოებენ, ამ გამოფენაზე წარმოდგენილი არის 33 ქართული კომპანია. ეს კარგი შესაძლებლობა უნდა იყოს როგორც ადგილზე ჩასული მწარმოებლებისათვის, ასევე მათთვის, ვინც საკუთარი ნაწარმისა თუ პროდუქტის მსოფლიოსათვის შეთავაზებას გეგმავს. ამ გამოფენაში ყოველწლიურად მონაწილეობას 150-მდე ქვეყნის ბიზნეს და სამთავრობო დელეგაცია იღებს. პროფესიონალი შემსრულებლების სახით სულ 400,000 ვიზიტორის სტუმრობა არის დაგეგმილი და საგამოფენო სივრცე ჯამში 270,000 კვადრატულ მეტრს აჯარბებს. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო პროცესები მიდის ახლა შანხაიში, სადაც საქართველოს წარმოდგენილი არის და უკვე მეორედ თან 2018 წელს გამოფენა ძალიან მასშტაბური და წარმატებული აღმოჩნდა ქართული კომპანიებისათვის. ადგილზე დამყარებული ბიზნეს კავშირების შედეგად დაახლოებით 20 მილიონი დოლარის ხელშეკრულებები გაფორმდა. ეს სტატისტიკა ჩვენ აწარმოეს საქართველოს მოგვაწოდა და სწორედ მისი ხელმძღვანელი მიხეილ ხიდურელი გვერდება ახლა ჩინეთიდან, რომელიც თავადაც არის ქართულ კომპანიებთან ერთად შანხაიში ჩასული. მიხეილ, მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ამ დაწვრთული რეჟიმის პარალელურად ჩვენთვისაც ახერხებთ დროის გამონახვას. პირველ რიგში მინდა კითხოთ, როგორ გაიხსნა ქართული კომპანიებისათვის საგამოფენო სივრცე, როგორი არის პირველი
პირველი გამოხმაურებები შესაძლო პარტნიორების მხრიდან და წელს რითი განსხვავდებით ჩარშან წარმოდგენილი კომპანიებისაგან, რომლებმაც საკმაოდ კარგი შედეგები აჩვენეს, მაგრამ წელს გვინდა რომ უკეთესი გქონდეს. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. პირველ რიგში სწორად ახსენეთ, ამ გამოფენაზე ფაქტურად ყველა სოფლიოს ყველა ქვეყნის დიდი უმრავლესობა იღებს მონაწილეობას, განსხვავებით წინა წლისა წელს გვაქვს ბევრად დივერსიფიცირებული პორტფელი, რაც ნიშნავს იმას, რომ წარმოდგენილი ვართ სხვადასხვა ტიპის პროდუქტებით, შესაბამისად ვფიქრობ, რომ დივერსიფიცირება ზუსტად ის არის, რომელიც საქართველოს სტრატეგია აქვს ექსპორტის კუთხით. იმართება გამოფენა პარალელურ რეჟიმში ძალიან აქტიური B2B შეხვედრები მიდის, რომელიც ძალიან მოწონთ თითო კომპანიებს, რაც იმას ნიშნავს, რომ რელევანტური კომპანიები არიან ჩინეთის მხრიდან წარმოდგენილები. გაფორმდა რამდენიმე მემორანდუმი, ლაპარაკი მიდის რამდენიმე კომპანიასთან მთლიანად ჩინეთის ექსკლუზივზე, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ერთმა ჩინურმა კომპანიამ კონკრეტულ ქართულ კომპანიასთან დადოს ექსკლუზივი, რაც იმას ნიშნავს, რომ წინა წელთან განსხვავებით დაინტერესება არის ბევრად დიდი. ასევე გეტყვით, რომ როგორც იცით, ჩინური ბიზნესისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა სახელმწიფო მხარდაჭერას და ის ფაქტი, რომ ჩვენ სახელმწიფო მხარდაჭერით მოვყავს ეს კომპანიები, კიდევ უფრო ზრდისდობა ქართულ მიხეილ პროცესში. ტექნიკური ხარვეზები გვაქვს და მინდა რომ აქვე ჩაგეკითხო, სანამ არსებობს შესაძლებლობა, რა მიმართულებით არის უფრო მეტად ინტერესი? ჩვენ რამდენიმე სახის პროდუქტი წარმოადგენთ პრინციპში, ეს იყო ერთად სურსათი და ალკოჰოლური სასმელები, მაგრამ უფრო მეტად ინტერესი წელს რა მიმართულებით გაჩნდა? წელს წარმოდგენილი გვყავს ასევე საკვებ-სასმელთან ერთად, როგორც ალკოჰოლურ, ასევე ალკოჰოლურ სასმელთან ერთად ტექსტილის 4 კომპანია, რომელიც სხვა პავილიონში იმყოფება და ძალიან დიდი ინტერესი არის ფაქტურად ისინი იმ წამოღებულ პროდუქციას, რაც უკვე წამოიღეს, მეტწილად უკვე გაყიდეს კიდევაც, შესაბამისად ვერ ვიტყოდით, რომ ინტერესი წელს არის მარტო ღვინოზე და იმ პროდუქტებზე, რომელიც ჩინეთში უფრო ცნობილია, ზუსტად ამის თქმა მინდოდა, როდესაც ვთქვი, რომ წელს ბევრად დივერსიფიცირებულები ვართ და შესაბამისად ძალიან დიდი რიგები დგას ჩვენ სხვა პავილიონებში. დღეს ვართ 3 პავილიონი წარმოდგენილი, ერთი არის ქვეყნის ზოგადი პავილიონი, სადაც სახელმწიფო სტრუქტურები აცნობენ და ზდიან ქვეყნის ცნობადობას, მეორე არის ბიზნეს პავილიონი და მესამე ტექსტილის პავილიონი, რომელიც ცალკე სექციაში იმყოფება. მიხეილ, რა მოლოდინებიც იყო ჩასვლამდე, ასე ვთქვათ, ჩინეთის გამოფენაზე? ის მოლოდინები შეგვიძლია თქვა თუ არა ამ 3 დღის განმავლობაში, რომ გამართდა ან მეტი, ანუ შეიქმნა? რა წესით, რა შედეგებზე უნდა გავიდეთ, რა შედეგები უნდა ჩამოვიტანოთ? კი ბატონო, მოგახსენებ, მოლოდინებზე მე მგონია, რომ გადაჭარბებით ესე ვთქვათ, მოლოდინებს გადააჭერბა იმ კუთხით, რომ შარშან ესეთი ეფექტური B2B შეხვედრები არ იყო. შესაბამისად, კომპანიები ძალიან კმაყოფილები მოდიან B2B შეხვედრებიდან. B2B შეხვედრა არის სწორედ ის ადგილი, სადაც უკვე კონკრეტული მოლაპარაკებები და მემორანდუმები ფორმდება. ასევე გამოფენის სივრცის გარეთაც უკვე დაპატიჟებულები არიან რამდენიმე ჩვენი კომპანია, უკვე უშუალოდ მათ ოფისებში და ზოგადად კერძო შეხვედრებიც იმართება, შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ სტაბილურობა, ანუ ყოველ წელს ჩვენ თუ დავესწრებით უფრო და უფრო დივერსიფიცირებული შემადგენლობით ამ ექსპოს, სტაბილურობა ეს არის ერთ-ერთი ძლიერი მხარე ჩინური ბიზნესისთვის და ჩვენ ამას უზრუნველყოფ და ვპირდებით კომპანიებს, რომ მომავალ წელსაც აუცილებლად ფართო მასშტაბით მივიღებთ მონაწილეობა. შესაძლებელი იქნება თუ არა მომავალ წელს, ანუ გაიზარდოს სექტორების რაოდენობაც, ანუ ყოველ წელს ასე გაწარმოებს საქართველოში აკეთებს აი ამ დაკვირვებას და შესაბამისად მიყავს მიზნობრივად ის ბიზნესი, რომელსაც შეუძლია რეალურად ჩინეთის ბაზარის ათვისება და შეუძლია რეალურად მაქსიმალური წარმოების სიმძლავრეების ჩართვა და შეთავაზება და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება თუ არა გაიზარდოს კიდეც, ანუ წელს როგორი შეფასება ამ 3 დღიდან გამომდინარე? რა თქმა უნდა, გაიზრდება, იმიტომ რომ წელს მაგალითად ჩვენ ყავს ყავის კაფსულების კომპანია ერთ-ერთი. თქვენ იცით, რომ ჩვენ მუშაობთ ასევე ბიზნესის მხარდაჭერის კომპონენტით, რომელსაც ქვია აწარმოე საქართველოში და ვაფინანსებთ ძალიან ბევრ საწარმოს. სწორედ ამ პროგრამის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და კრიტერიუმი შერჩევისას პროექტების დაფინანსებისთვის არის ექსპორტის პოტენციალი. შესაბამისად, ჩვენ ყოველწლიურად გვემატება მეტი და მეტი საწარმო, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველწლიურად დიდ შანსებს იმისა, რომ ქართული კომპანიები წარმოდგენილი იყო უკვე საექსპორტო გამოფენებზე. ამასთან ერთად ჩვენ იცით, რომ გვაქვს ბევრი ძალიან საინტერესო ექსპორტის საგანმანათლებლო კურსები იმისთვის, რომ ჩვენი დაფინანსებული საწარმოები კარგად მოვამზადოთ შემდეგ
გამოფენებზე დასწრებისთვის და ექსპორტის განხორციელებას. და ბოლო კითხვას დაგისვამ, როგორც ვიცით, იყო შეხვედრები ასევე უშუალოდ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებთან თუ კერძო კომპანიებთან საიმისოდ რომ მომავალში არაერთი მიმართულებით, არა მხოლოდ თქვა საწარმო მიმართულებით ურთიერთობები იყოს ან გაფართოებული, ან ახლიდან დამყარებული მათთან, ვისთანაც არ გვაქვს მოლაპარაკები. ამ ხრივ მოკლე შეჯამება მინდა რომ მოვისმინო, ვიდრე თბილისში გიმასპინძლებთ უკვე მთლიანად ამ გამოფენის შედეგებზე სასაუბროთ, რამდენად არსებობს საქართველოს მიმართ ინტერესი სხვადასხვა სექტორების მიხედვით ჩინეთის მხრიდან. ინტერესი არის ძალიან მაღალი. ამას ადასტურებს ის ფაქტი, რომ როდესაც შარშან ჩინეთის პრეზიდენტი მოსული იყო ჩვენს პავილიონში და დაახლოებით 10 წუთი დაჰყო და დაათვალიერა საქართველოს პავილიონი. შესაბამისად ის ახალი არ არის, რომ ჩინეთთან ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს, რომელიც ძალიან სწრაფი ტემპით ვითარდება. სწორად თქვით, ანუ ჩვენ აქ ასევე შეხვედრები ჰქონდა სახელმწიფო წარმომადგენლებთან, ჩვენი მინისტრი იმყოფებოდა, რომელიც იყო დელეგაციის მეთაური. შევხვდით ძალიან საინტერესო როგორც ორგანიზაციებს, ასევე კომპანიებს, გუშინ შევხვდით მაგალითად ჩინეთის ელექტროტექნიკის და დანადგარების წარმოებელთა ყველაზე მსხვილ სავაჭრო პალატას, რომელშიც 10,000 ესეთი კომპანია შედის. კონკრეტული მოლაპარაკებები გაიმართა და ჩვენ უკვე ძალიან გემავთ ვიზიტებს საქართველოში. ლაპარაკია მაგალითად საცხი მანქანის და ესეთი ელექტროტექნიკის წარმოებაზე, სადაც საშუალება გვაქვს საქართველოს რომ ჩამოვიტანოთ ნაწილები საქართველოში, შემდეგ ესე ვთქვათ, აწყობა მოვახდინოთ ამისი და ტარიფის გარეშე გავუშვათ ევროპაში. ეს არის ზუსტად ის უპირატესობები, რაც მოწონს ჩინურ კომპანიებს, ჩვენ საქართველოს მათ თავაზობთ წვდომას 2.3 მილიარდიან ბაზართან. დიახ. შვენიერ. წარმატებას გისურვებთ. გამოფენა კიდევ გაგრძელდება, როგორც აღნიშნეთ, ის დაიწყო 5 ნოემბერს და გაგრძელდება კიდევ 15 დღის განმავლობაში, 20-ში დასრულდება. მადლობა მიხეილ ხიდურელს იმისათვის, რომ იყო დილიდან ჩვენთან ერთად იმ ვრცელი სამუშაო დღის წესრიგის ფონზე, რომელიც მათ შორის ჩინეთში ქართულ დელეგაციას აქვს და რა თქმა უნდა, მას ველოდებით საქართველოში უკვე შედეგების შესაჯამებლად. მიხეილ ხიდურელი აწარმოეს საქართველოში დირექტორი იყო საქმიანი დილის სტუმარი. ახლა წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და საქმიანი დილის ანალიტიკის დროს დგება. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 2019 წლის ბოლოსთვის ევროზონის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა. ფონდის მიმოხილვის World Economic Outlook-ის მიხედვით ევროზონაში მთლიანი შიდა პროდუქტი 1.2%-ით გაიზრდება. 2018 წლის ზრდამ შეადგინა 1.9%. მანამდე არსებული პროგნოზით მთლიანი შიდა პროდუქტი ევროზონაში 1.3%-ით უნდა გაზრდილიყო. საერთაშორისო სავალუტო ფონდი აღნიშნავს, რომ 2021 წლებში ევროზონის ეკონომიკა პროგნოზირებული იყო, რომ 1.9-ის ნაცვლად გაიზრდებოდა 1.4%-ით. აქვე უნდა აღნიშნოს, რომ ეკონომიკის ზრდის ტემპების შემცირების მიზეზად ეკონომისტები გერმანიის ეკონომიკაში არსებულ სტაგნაციას ასახელებენ. გერმანიაში 2019 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის 0.5%-იანი ზრდაა მოსალოდნელი, რაც 0.3%-ით ნაკლები არის აპრილის სავალუტო ფონდის პროგნოზთან შედარებით. 2018 წელს გერმანიაში მთლიანი შიდა პროდუქტი 1.5%-ით გაიზარდა. დღესვე სავალუტო ფონდი კავკასიის და ცენტრალური აზიის ქვეყნების ეკონომიკურ მიმოხილვას წარადგენს, რომლის მთავარ აქცენტებსაც BMG-ზე ჩვენი მკითხველი აუცილებლად გაეცნობა. იქამდე სალომე მეცხოვარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. სალომე, დილა მშვიდობისა, როდისთვის ველოდებით განახლებული მონაცემების უკვე მიდიისათვის წარდგენას? ხანა, როგორც ჩვენ აღნიშნე, ევროზონასთან დაკავშირებით IMF-მა გადაწყვეტილება უკვე მიიღო და გადახედა ეკონომიკური ზრდის პროგნოზს შემცირების მიმართულებით, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ცენტრალური აზიისა და კავკასიის რეგიონისთვის საერთაშორისო სავალუტო ფონდი. ამას სულ რამდენიმე წუთში დაახლოებით 9 საათში გავიგებთ, მას შემდეგ რაც სასტუმრო ქორთიარ მარიაჩი დაიწყება შესაბამისი პრეზენტაცია და IMF-ი წარადგენს საკუთარ პროგნოზებს. ბოლო მიმოხილვა ცენტრალური აზიისა და კავკასიის რეგიონის ქვეყნებისთვის საერთაშორისო სავალუტო ფონდს აპრილის თვეში აქვს გამოქვეყნებული და მაშინ მთლიანად რეგიონისთვის ნავარაუდები ჰქონდა მიმდინარე წლისთვის 4.1%-იანი ეკონომიკური ზრდა, ასევე 2020 წლისთვის ჰქონდა ეს პროგნოზი. რა თქმა უნდა, ეს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი განსხვავდება იმის ქვეყნების ჯგუფების მიხედვით და ისინი დაალაგებულია იმის მიხედვით, თუ არიან ისინი ნავთობის იმპორტიორები თუ ექსპორტიორები. საქართველო, რა თქმა უნდა, შედის ნავთობისა და გაზის იმპორტიორი ქვეყნების ჯგუფში და ამ შემთხვევაში IMF
IMF-ს ეკონომიკური ზრდის უფრო მაღალი პროგნოზები ჰქონდა 2019 წლისთვის 4.5%-ით იგულისხმებოდა, რომ გაიზრდებოდა ქვეყნების ამ ჯგუფში ეკონომიკა, რაც შეეხება ნავთობის ექსპორტიორებს, ამ შემთხვევაში IMF-ის პროგნოზი მიმდინარე წლისთვის იყო 4%, მომავალი წლისთვის კი 4.1%. მოკლედ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს უკვე გადახედავს თუ არა და შეამცირებს თუ გაზრდის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, ამას რამდენიმე წუთში შევიტყობთ. მე შეგახსენებთ, რომ გასულ კვირას საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზთან და ინფლაციასთან დაკავშირებით IMF-ს უკვე ჰქონდა პრეზენტაცია. მიმდინარე წლისთვის საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4.6%-იან ნიშნულზე დატოვა, თუმცა მომდევნო წლისთვის შეამცირა 4.3%-მდე, მაშინ როდესაც მანამდე დავარაუდები იყო 4.8%-იანი ეკონომიკური ზრდა, გადაიხედა ასევე მიმდინარე წლისთვის ინფლაციის პროგნოზიც 7.2% იქნება, მიმდინარე წლისთვის IMF-ის პროგნოზით საქართველოში ინფლაცია, რაც შეეხება ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, ჩვენ შეგვიძლია დამოუკიდებლად სხვადასხვა ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებს გადავხედოთ, რომელიც IMF სხვადასხვა პერიოდში აქვს გამოქვეყნებული, თუ ამ მაჩვენებლებს მივყვებით, ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა საქართველოს მეზობელ ქვეყნებში სომხეთშია მოსალოდნელი და 6%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს IMF-ი მიმდინარე წელს, მომდევნო წლისთვის კი 4.8%-იან ეკონომიკურ ზრდას, რაც შეეხება აზერბაიჯანს, მაგალითად მიმდინარე წლისთვის 2.7%-იან ავარაუდები, მომდევნო წლისთვის კი 2.1%, თურქეთში წელს 0.2%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, მომავალ წლისთვის კი 3%. მოკლედ, რა იქნება უკვე რეგიონის მიხედვით ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, ასევე ინფლაციის მაჩვენებელი და როგორ დააკორექტირებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი აი ამ თავის ვარაუდებს, უკვე მომდევნო გამოშვებებში მოგიყვებით, მას შემდეგ რაც დეტალურად გავეცნობით პრეზენტაციას, მე გეტყვით იმასაც, რომ აპრილის თვეში გამოქვეყნებულ ანგარიშში IMF-ი საუბრობდა იმის შესახებ, რომ ცენტრალური აზიისა და კავკასიის ქვეყნებში, რა თქმა უნდა, არის ეკონომიკური ზრდა, თუმცა არა საკმარისი იმისთვის, რომ ცხოვრების დონე მოკლევადი ამ პერიოდში გაიზარდოს, ასევე მთავარ რისკად ასახელებდა მათ სავაჭრო პარტნიორებში დაბალ ზრდას. მოკლედ, რა აქცენტები ექნება IMF-ს, ამას უკვე ანალიტიკაში დეტალურად მოგიყვებით. მადლობა სალომეს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიმოხილვას ვაგრძელებთ უკვე საქმიანობის ანალიტიკის ნაწილში. ელენე კვანჯელაშვილი შემოგვიერთდა და სწორედ ამ მიმართულებით ძალიან საინტერესო მიმოხილვა მოგვიმზადა. ელენე, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა. სალომემ ძალიან კარგი შესავალი გაუკეთა იმას, რაზეც მე უნდა ვილაპარაკო. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ კვირაში გავიგეთ, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში 2020 წელს უფრო დაბალ ეკონომიკურ ზრდას ელის, ვიდრე თავდაპირველად იყო ნავარაუდები. სწორედ ეს იქნება საქმიანი დილის ანალიტიკის მთავარი თემა დღეს და შევეცდები თავი მოუყარო ყველა იმ დეტალს, რაც გაბნეულად გვესმოდა მთელი კვირის განმავლობაში და შევეცადო, რომ ეს რაღაცნაირად ერთიან სურათად შევკრათ. საკმაოდ საინტერესო სურათი გამოდის ნამდვილად, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ წინ გველის, ესე ვთქვათ, საარჩევნო წელი. IMF-ის მისიის ხელმძღვანელმა ფონდის გადაწყვეტილება საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2020 წლისთვის შეემცირებინა 4.8%-დან 4.3%-მდე, ძირითადად საგარეო ფაქტორების გაუარესებით ახსნა. მაყურებელს ახსოვს ალბათ მერსედეს ვერა მარტინთან ექსკლუზიური ინტერვიუ ანალიტიკაში სექტემბრის ბოლოს ჩავწერეთ, მაშინ როცა ტექნიკური მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებული მიმოხილვის წინასწარი შეფასება მოხდა, საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა მაშინაც გვითხრა, რომ ძირითადი გამოწვევების მთავარი საფუძველი საგარეო ფაქტორები გახდებოდა, თუმცა მაშინ ფონდს საქართველოს 2020 წლის ეკონომიკური ზრდის თავდაპირველი პროგნოზი ჯერ შემცირებული არ ქონდა. ჩვენთვის მთავარი მიღწევაა გონივრული მაკროეკონომიკური პოლიტიკისა და სტრუქტურული რეფორმების გატარება. საქართველოს ეკონომიკა დღეს უფრო კონკურენტულია და დივერსიფიცირებული. ტურიზმის განვითარებას თუ შევხედავთ, ან სოფლის მეურნეობას. ასევე ვხედავთ წინსვლას სტრუქტურულ რეფორმებში, რომელიც დაეხმარება ქვეყანას ეკონომიკური პერსპექტივის გაუმჯობესებაში. მაგალითად, საპენსიო რეფორმა, რომელმაც უნდა დააგროვოს დანაზოგები. განათლების რეფორმა, რომელიც აუცილებლად გასატარებელია. რაც შეეხება მთავარ გამოწვევას, უფრო გლობალური ეკონომიკის ჭრილში ვხედავ, ნავთობის ფასები იზრდება მთელს მსოფლიოში, რაც იმას ნიშნავს, რომ გლობალურ ეკონომიკას ექნება გავლენა საქართველოზე. ამიტომ საშუალოვადიან პერიოდში ვფიქრობ, მთავარი იქნება სტრუქტურულ რეფორმებზე აქტიური მუშაობა.
რაც შეეხება მიმდინარე პროგნოზებს, აქაც მთავრობა ბევრად უფრო ოპტიმისტია, ვიდრე საერთაშორისო სავალუტო ფონდი 5%-იანი ეკონომიკური ზრდა, ეს არის საქართველოს მთავრობის მოლოდინი ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მიმართ ამ მომენტისთვის. უნდა ვთქვათ, რომ ამ ეტაპზე საქართველოს ოფიციალური სტატისტიკა უფრო მეტად მთავრობის მხარეს არის, კერძოდ ყველაზე ახალი მონაცემების მიხედვით 2019 წლის სექტემბერში შარშან იგივე პერიოდთან შედარებით ქვეყნის ეკონომიკა 5.2% არის გაზრდილი. მესამე კვარტალის რეალურ ზრდებს თუ შევადარებთ, ნახავთ, რომ 2019 წლის მესამე კვარტალი შარშანდელთან შედარებით 5.7%-ით გაიზარდა, მიმდინარე წლის პირველი 9 თვის საშუალო რეალური ზრდა კი 5%-ია. ეკონომიკური ზრდის ამ წინასწარ მონაცემებში ორი საინტერესო კომპონენტია. ერთი ის, რომ ბოლო პერიოდში დაწყებული ახლად რეგისტრირებული საწარმოების შემცირების ტენდენცია ისევ ნარჩუნდება და უახლესი მონაცემებითაც სექტემბრიდან სექტემბრამდე კლება არის 1.4%. ამ რამდენიმე დღის წინ შესაძლებლობა მქონდა საკმაოდ საინტერესო და პროფესიონალებით დაკომპლექტებული აუდიტორიისთვის მეკითხა, რაზე შეიძლება მიგვანიშნებდეს უკვე სტაბილურ ტრენდად ჩამოყალიბებული კლების ეს ტენდენცია. პასუხად მივიღე, რომ ბაზარზე კონსოლიდაცია მიდის, რეგულირების მოთხოვნებსა და ამ ტვირთს, ამ ახალ ტვირთს ბევრი კომპანია უბრალოდ ვერ გაუძლებს, შესაბამისად ბაზარზე შეღწევაც ბევრად უფრო მეტად გართულდება, ვიდრე ეს ადრე იყო შესაძლებელი. ჩემს შემოქმედ კითხვაზე დადებითია ეს პროცესი თუ უარყოფითი, თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ საქართველოს ბაზარი მცირეა და კარტელური გარიგებების დადება ამ პატარა ბაზარზე რამდენიმე მოთამაშის პირობებში უფრო ადვილი იქნება, ვიდრე როცა ბაზარზე ბევრი მოთამაშეა. მივიღე პასუხი, რომ ინდუსტრიას გააჩნია, მაგრამ ზოგადად ხარისხს უფრო მეტი ყურადღება მიექცევა და დღეს ბაზარი ამ მიმართულებით უკვე მომწიფებულია საქართველოში. დასამალი არ არის, რომ სკეპტიკურად ვუყურებ ამ მიდგომას, თავის დროზე ბანკ რესპუბლიკას დარჩენაც მერჩივნა ბაზარზე და დღემდე მტკიცედ მჯერა, რომ ამ ბაზარზე კონკურენციისთვის ალბათ მაინც ასე უფრო მეტად აჯობებდა. მე მაინც მგონია, რომ ბიზნეს გარემოს სიგნალადაც უნდა აღვიქვათ კლების ეს ტენდენცია, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდი იტყო და სტრუქტურული რეფორმების საჭიროების სიგნალადაც მათ შორის სასამართლო ბიუროკრატია, რეგულირების ტვირთის შეფასება და მისი გავლენის წინასწარი შესწავლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პრაქტიკულად ყველა ეთერი ამ თემებზე საუბარს ეძღვნება პერიოდულად. იგივე იყო პარასკევსაც ანალიტიკაშიც ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალურ დირექტორთან ზვიე ჭუმბურიძესთან, ამიტომ თავს ამ მიმართულებით დიდად აღარ შეგაწყენთ. მეორე საინტერესო კომპონენტი ეს დღეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის მაჩვენებელია. სექტემბრიდან სექტემბრამდე ამ საწარმოების ბრუნვა 15.7%-ით არის გაზრდილი. ერთი რომ ივლისიდან მოყოლებული ეს მაჩვენებელი კლებას განაგრძობს და მეორე რომ ჩნდება ლეგიტიმური კითხვა. ბოლო პერიოდის ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ საქმეს რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამ რიცხვებზე და შესაბამისად მთლიანად ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზეც. დარწმუნებული ვარ, რომ უკვე ხვდებით რომ საქმეს გულისხმობ, მაგრამ მაინც შეგახსენებთ მოკლედ, რომ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა 13 აგვისტოს განაცხადა, რომ უწყებამ დამატებითი ღირებულების ანგარიშ ფაქტურების გაყალბების საქმე გახსნა. საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით მათ თავიდან აიცილეს 100 მილიონ ლარამდე ყალბი აქტივის გამოყენების შესაძლებლობა. რადგან საქსტატია ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს დღეს ბრუნვაზე დაყრდნობით ითვლის, ლოგიკურია კითხვა, შეეძლო თუ არა ამ ფინანსურ მაქინაციას ეკონომიკურ ზრდაზე მოეხდინა გავლენა. საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ ჯერ კიდევ ოქტომბერში გვითხრა, რომ საქსტატიც და ადმინისტრაციული ორგანოც, რომელიც უწყებას აღნიშნულ სტატისტიკას აწვდის, ამ სტატისტიკის სანდოობას ორივეს უწყება მუდმივად ამოწმებს. იმასაც შეგახსენებთ, რომ დღეს ყალბი ანგარიშ ფაქტურების საქმეზე 40-ზე მეტი პირის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა არის დაწყებული. კიდევ ერთი საინტერესო აქცენტი, რაც მერსედეს ვერა მარტინისგან მოვისმინეთ, ინფლაციას უკავშირდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი 2019 წლის ბოლომდე საქართველოში ინფლაციის 7.2%-მდე ზრდას პროგნოზირებს, რაც იმას ნიშნავს მარტივად, რომ ვთქვათ, რომ საქართველოში ფასები კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, იქამდე სანამ ისევ შემცირებას დაიწყებს. მერსედეს ვერა მარტინის შეფასებით, საერთაშორისო სავალუტო ფონდი ინფლაციის თარგეტირების ჩარჩოსა და მცურავი გაცვლითი კურსის პოლიტიკას მხარს უჭერს. როგორც იცით, 2019 წლის სექტემბრის შემდეგ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 200 საბაზისო პუნქტით გაზარდა რეფინანსირების სესხის განაკვეთი და ინარჩუნებს გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას. ეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის პოზიცია, რომელიც ასევე ამ კვირაში მოვისმინეთ. ინფლაციასთან დაკავშირებით კითხვა ოდნავ სპეციფიურ ჭრილში მერსედეს ვერა მარტინს სექტემბერშიც დაუსვით.
მთავრობა ამბობს, რომ დეფიციტის შესამცირებლად თქვენ ურჩიეთ მთავრობას აქციზის ზრდა, ამას მოჰყვა ინფლაციის ზრდა და ასევე საკმაოდ არასახარბიელო რიცხვები კონტრაბანდასთან დაკავშირებით. რჩევის გაცემისას რამდენად აანალიზებთ იმ გვერდით ეფექტებს, რაც შეიძლება თქვენი რეკომენდაციის დაკმაყოფილებას მოჰყვეს. როდესაც პროგრამას განვიხილავდით, მთავრობა განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებდა კაპიტალური ხარჯების ზრდაზე. ობიექტურად ნამდვილად არის ინფრასტრუქტურული განვითარების აუცილებლობა. იქნება ეს ცენტრალური მაგისტრალი თუ ჩრდილოეთ-დასავლეთის კორიდორი, რომელიც ვაჭრობას კიდევ უფრო გაამარტივებს და გაზრდის, მაგრამ ასევე ისეთი გზებიც, რომლებიც უფრო ხელმისაწვდომს გახდიან განათლების მიღებას, სხვადასხვა საჯარო სერვისების სარგებლობას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წყლის მენეჯმენტის გაძლიერება. ხელმისაწვდომი რომ გახდეს ხარისხიანი წყალი. ჩვენ ასევე მიგვაჩნია, რომ მაღალი სტანდარტების სკოლები უნდა აშენდეს. ამ ყველაფერზე არსებობს მოთხოვნა და ამ ყველაფერს სჭირდება დაფინანსება. პრიორიტეტები გამოკვეთილია, მაგრამ ფული ამ ყველაფერს არ ყოფნის. შესაბამისად, საჭიროა დამატებითი რესურსების მოძიება. ამდენად მთავრობასთან დისკუსიისა და იმ მოცემულობის გათვალისწინებით, რომ თავისუფლების აქტი ზღუდავს გადასახადების გაზრდას, სადაც გამონაკლისი აქციზის გადასახადია, ჩვენ ეს რეკომენდაცია გავეცით, როგორც ერთი გამოსავალი. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის უახლესი კომენტარებიდანაც ირკვევა, რომ პრინციპში მას აზრი არც ერთი მიმართულებით არ შეუცვლია. ამის დასტურია ეს პირდაპირ ციტატაც, რომელსაც თქვენ ახლა თქვენს ეკრანებზე ხედავთ და რომელიც ამბობს, რომ განათლების რეფორმა ხელს შეუწყობს სამუშაო ადგილების შექმნას, პროდუქტიულობის და ხელფასების ზრდას, ასევე გადახდის უნარობის, ან როგორც უფრო მარტივად უწოდებთ ხოლმე, გაკოტრების შესახებ კანონმდებლობის გამართვა და კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებული რეფორმები. სრულად ამოქმედებულ საპენსიო რეფორმასთან ერთად ინვესტიციების მობილიზებას შეუწყობს ხელს. ბოლოსკენ მინდა ისიც გავიხსენოთ, თუ რას პირდება საქართველოს მთავრობა საერთაშორისო სავალუტო ფონდს მაკროეკონომიკური და ფინანსური სტაბილურობის კუთხით. ამისთვის ჯერჯერობით მეოთხე მიმოხილვისთვის დართულ დოკუმენტს დავეკნობით, რადგან ახალი ჯერ ხელმისაწვდომი არ არის. მოდი ვივარაუდოთ, რა შეიძლება მოხდეს მომდევნო დოკუმენტში და რა შეიძლება შეიცვალოს მაკროეკონომიკური მიმართულებით, რადგან სწორედ ამაზე ვსაუბრობთ დღეს დილიდან. ამ დოკუმენტს თუ დავუჯერებთ 2019 წლის დეკემბრისთვის მზად უნდა იყოს ინფლაციის შესაბამისად ინდექსირებული პენსიის საკანონმდებლო ჩარჩო. 2019 წლის ბოლომდე დეგეგეს სახით უნდა დაბრუნდეს 550 მილიონი ლარი. წინა მიმოხილვაში დადებული პირობის თანახმად ოქროსია უკვე გაუქმებულია, აი სადაზღვევო სექტორზე მოგების ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელის გავრცელების ვადა 2025 წლამდე ხანგრძლივდება, თანაც იმ დათქმით, რომ თუ ეს შეღავათი სადაზღვევო სექტორზე უფრო ადრე გავრცელდება და ამაზე საერთაშორისო სავალუტო ფონდის თანხმობაც იქნება, მაშინ ფონდი ალტერნატივასაც მიიღებს საქართველოს მთავრობისგან, თუ როგორ დააბალანსებს მთავრობა ბიუჯეტში თანხას, ან იმ თანხის დანაკლისს. გამოდის სადაზღვევო სექტორის სტიმულირებას შეიძლება ჩვენთვის გადასახადების ზრდა მოხდეს. მეოთხე მიმოხილვისთვის მომზადებულ დათქმებში ასევე ფიგურირებს საკრედიტო საგარანტიო ფონდი, რომლის მუშაობაზეც კითხვები აქვთ დეპუტატებს და გუშინ საქმის კურსში მოვისმინეთ ლევან კობერიძის შეიძლება ასეც ვთქვათ პრეტენზიები ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას მისამართით. იმედი მაქვს, რომ მთავრობისგან მეტი გვეცოდინება ამ მიმართულებით, ან საერთაშორისო სავალუტო ფონდისთვის მომზადებულ დოკუმენტში მაინც ამოვიკითხავთ უკვე მეტ დეტალს. ერთი რაც ვიცით, რომ აღარ მოხდება მომდევნო მიმოხილვის ჭრილში არსებულ დოკუმენტში ეს ბიზნეს სახლის შექმნის შესახებ დათქმა. წინა კვირას ანალიტიკას უკვე უთხრა ეკონომიკის მინისტრმა, რომ არსებული ფორმით ბიზნეს სახლის კონცეფცია აღარ განიხილება, მიუხედავად იმისა, რომ ადგილზე მშენებლობა მიმდინარეობს და რამდენიმე მილიონიც უკვე დახარჯულია. მაკროეკონომიკური და საჯარო ადმინისტრების ეფექტიანობის კუთხით კი მთავრობა საერთაშორისო სავალუტო ფონდს პირდება, რომ არ გაზრდის სახელმწიფო და ადმინისტრაციულ ხარჯებს, უფრო მიზნობრივს გახდის ჯანდაცვის და სოციალური დახმარების პროგრამებს, შეამცირებს ტრანსფერებს და მოახდენს წამგემიანი სახელმწიფო საწარმოების პრივატიზებას და დახვეწავს პროგრამულ ბიუჯეტს და მისი ეფექტიანობის შეფასების მექანიზმებს. ეს ბოლო ძირეული დათქმები პრაქტიკულად ყველა მიმოხილვაში მეორდება. საინტერესოა მართლაც რა შეიცვლება და რა დარჩება უკვე ახალ დოკუმენტში. ამასაც ცხადია დეტალურად ჩავშლით და შევისწავლით და ანა ბექა ამას უკვე წამოეწევა ალბათ მშპ-ს ახალი გაანგარიშებაც, რომელიც საფუძველზეც შესაძლოა მშპ გაიზარდოს, აი რამდენად რეალურად გაიზრდება მშპ და არა მხოლოდ ფუძველზე, ამას ნაცივარში დავითვლით. აუცილებლად და ვიგრძნობ თითოეულ ჩვენგანი ჯიბეზე. სიახლეებს კი, რომელსაც საუme ცხორეშვილი დაგვერდა, აუცილებლად უნდა გაეცნოთ დღეს ჩვენს ვებგვერდზე და ანალიტიკას ეთერებში მის ანალიზსაც, რომელსაც საუme დალენე შემოგთავაზებდნენ ეს ტრადიციული მადლობა საინტერესო მიმოხილვისათვის.
დღეს ამ გემშვიდობებით წინ გელოდებათ ანალიტიკას გამოშვებები ტრადიციულად დღის განმავლობაში. მუდმივად განახლებადი ამბები ჩვენს ვებგვერდზე bm.gr ორ შევათამდე გემშვიდობებით და ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. ნახვამდის.